PMG დილამშვიდობისა ყველას. ამ არაჩვეულებრივი კადრების ფონზე აი აგერ ვიქოქებით რამდენად თქვენთვის საქმიანები. 8 ნოემბერის გათენდა და საქმიანად ვიწყებთ უჩაბათ დღეს. ბარაკა და მშვიდობა ყველას ჩვენ. ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი ბოლო ვაჭრობის შედეგად მხოლოდ ბრაზილიურ რეალთან გამყარდა. არჩევნებისთვის მზადების პარალელურად დედაქალაქის საახალწლო სამზადისის დროც მოვიდა. წელს თბილის ახალ საახალწლო ილუმინაციებს სავარაუდოდ იტალიური Aido SRL ASSRL-ი მიაწვის. ნახოთ, აბა ჩვენი იტალიური კომპანია ერთი რას იზავს. ამასობაში კი საქართველოს საზღვაო კლასტერად ფორმირებას გეგმავს იდეა პროექტი ეკონომიკის მინისტრმა გიორგი ხობულიამ სინგაპურის საზღვაო და საპორტო ხელისუფლების მთავარ აღმასრულებელ დირექტორს გააცნო. საკრედიტო საგარანტიო მექანიზმი შესაძლოა მომავალი წლიდანაც ამოქმედდეს. მთავრობამ ბიუჯეტში ამ მიზნით 20 მილიონი ლარი გაითვალისწინა. სექტემბერში ელექტროენერგიის მოხმარება წლიურად 3.9%-ით გაიზარდა. ეს თითქმის 5%-ით ნაკლებია დაგეგმილ მაჩვენებელზე. ამავე თვეს ელექტროენერგიის მოთხოვნის 86% ადგილობრივი გენერაციით არის დაკმაყოფილებული. დეტალებით მარიამ ჩახვაშვილი სულ რამდენიმე წუთში ცოტა მოგვიანებით, მაგრამ მანამდე კი მარეგულირებელმა კომისიამ ინტერნეტ მომსახურების კომპანიების შემოსავლები გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც ერთ წელიწადში მაქტიკომის მოგება 1.395.000-ით გაიზარდა. შემოსავლების მიხედვით მეორე ადგილზე საკმაოდ სწრაფი ტემპით ცილქნეთია. ვაკეთილსა და ვაგზლის მოედანზე მიწისქვეშა პარკინგის მშენებლობით უბრალოდ კვლავ არავინ დაინტერესდა. თბილისის მერიის მიერ კიდევ ერთხელ გამოცხადებულ ინტერესთა გამოხატვაში კომპანიებმა მონაწილეობა არ მიიღეს. დილამშვიდობის პირველის საქმიან მაყურებელს BMG საქმიან დილას წარმოგიდგენთ, მე გიორგი ისაკაძე ვარ. ამაზე სხვა შორის თემაზე, რომელზეც ახლა მინდა გესაუბროთ, ქალების ნარატივში საუბრობდი ამას წინათ და აგერ მისი გაგრძელებაც. სავაჭრო ცენტრ ჰაროჩი 16 მილიონი ფუნტის ერთჯერად და 16 მილიონი ფუნტის დახარჯვის შემდეგ ეს ყველაფერი აზერბაიჯანის მოქალაქე ზამირა გაჯიევასთვის დაპატიმრებით დასრულდა. 55 წლის ქალბატონი აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკის ექს-ხელმძღვანელის ჯაჰანგირ გაჯიევის მეუღლეა. გაჯიევი ფინანსური მაქინაციების ბრალდებით 15-წლიან სასჯელს აზერბაიჯანში იხდის. ზამირა გაჯიევამ დიდი ბრიტანეთის სამართალდამცავთა ყურადღება მსხვილი დანახარჯებით მიიქცია და მათ შორის 16 მილიონი ჰაროჩში დახარჯა. და კიდევ 15 მილიონი ლონდონის უძრავ ქონებაში ჩადო. BBC-ს ცნობით გაჯიევა პირველი ადამიანია, რომელიც დანაშაულთან ბრძოლის ნაციონალურმა სააგენტომ კრიმინალური ფინანსების კანონის ფარგლებში შეამოწმა და ლონდონის ვესტმინსტერის მაგისტრალური სასამართლოს ცნობით გაჯიევა გასულ კვირას დააკავეს და ლონდონის პოლიცია აზერბაიჯანის მთავრობასთან შეთანხმებით მოქმედებდა. დაკავებულის გირაოთ გადახდის გამოშვებაზე სააპელაციო სასამართლო ხუთშაბათს, ანუ დღეს არის ჩანიშნული. წინა ეთერების გახსენებები მიეწყო მაინც და არც ისე დიდი ხნის წინ ერთ რესპონდენტთან ინტერვიუს წერდი Forbes-ისთვის. რა დროსაც ერთ-ერთ კითხვაზე პასუხისას მან მითხრა, რომ ფული შოვნა ყველგან შეიძლება, ნაგვითაც კიო. აი ამ ინტერვიუს საქმეინდილის მაყურებელიც გაეცნო და მის გამეორებას ნამდვილად არ ვაპირებ. უბრალოდ პირველი ეს გამახსენდა, როცა წავიკითხე, რომ ბილ გეიტსი ტუალეტის ბიზნესით დაინტერესდა.
სოფლიოს მილიარდერთა სიის სათავეებში სტაბილური პოზიციით ბიზნესმენი თვლის, რომ ტუალეტი სერიოზული ბიზნესის წყაროა და რომ მის ახლებურად გამოყენებას არამხოლოდ ასეულობით მილიარდი დოლარის მოგების მოტანა, არამედ წლიურად 900 მილიონზე მეტი ადამიანის სიცოცხლის შენარჩუნება შეუძლია. მის მიერ შექმნილმა ფონდმა Bill and Melinda Gates Foundation-მა 200 მილიონი დოლარი მოახმარეს ჯამში კვლევებს, რომლებიც 7 წლის განმავლობაში სანიტარულ სფეროს სწავლობდა. აი ამ პროცესში შეიქმნა 20 ახალი პროექტი, რომლებიც ტუალეტების ახალ კონსტრუქციებს და ექსკრემენტების გადამუშავებას ეხება. მათი მეშვეობით შესაძლებელი ხდება მავნე პათოგენების განეიტრალება და ნარჩენების სუფთაწყლად და სასუქად გარდაქმნა. პეკინში ჩატარებული ტუალეტების გამოფენაზე გეიცმა განაცხადა, რომ ახალი ტექნოლოგიები, რომელიც 200 წელიწადში ყველაზე მნიშვნელოვანი სიახლეებია სანიტარის სფეროში და მისივე თქმით ადამიანის ექსკრემენტებით სავსე ჭიქა 200 ტრილიონ როტავირუს უჯრეს, 20 მილიარდს დემურ ბაქტერიას, შიგელას და 100,000 პარაზიტული ჭიის კვერცხს შეიცავს. აუმუშავია თუ. მაგრამ ადამიანის ნარჩენების გადამუშავებით წლიურად 233 მილიარდი დოლარის მიღება შეიძლება. რა ის კანაფი. რომ არაფერი თქვა დასეულობით 1000 მოზარდის სიცოცხლის ხსნაზე. კალიფორნიის ტექნოლოგიური ინსტიტუტის პროექტი ტუალეტის ნარჩენების ელექტროქიმიურ რეაქტორში გადამუშავებას ითვალისწინებს, აი აგერ ხედავთ, რის შემდეგაც ხდება სუფთაწყლის და ადამიანის ნარჩენების გამოყოფა. საბოლოო პროდუქტები კი არის წყალბადი და სასუქები. წყალბადის შემდგომში სხვადასხვა დანადგარების, მათ შორის საავტომობილო, ფიჭურ ელემენტებში გამოიყენებენ და ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ ჩატარებული კვლევა აჩვენებს, რომ სანიტარულ სფეროში დაბანდებული ყოველი დოლარი 5.5 დოლარის მოგებას იძლევა. და Microsoft-ის დამფუძნებელი ამბობს, რომ სანიტარიის სფეროში ახალი ტექნოლოგიების დანერგვის შედეგად 6 მილიარდი დოლარის წლიური მოგება არის შესაძლებელი. აი ამას ყველაფერს თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ. თავისი ბილ გეიტსი. მთელი ჩვენი ქვეყნისთვის არ იქნებოდა ეს მოგება გურიგო შედეგი. თან დღევანდელი კურსით თუ ვიანგარიშებთ, მომავალი წლის ბიუჯეტი დოლარში 6 მილიარდი ვერაფრით გამოვა და ესეთი მოგება საქართველოს ყველა ქვეყანაში, რომელიმე კანონიერი ერთი კონკრეტული ბიზნესისთვის ცოტა წარმოუდგენელიც კი არის ალბათ ჩვენი მასშტაბებიდან გამომდინარე, მით უმეტეს რომ ერთ-ერთ ყველაზე შემოსავლიანი სფეროს სტატისტიკას ვიდრე ჩავხედავთ ტურიზმთან დაკავშირებით. ჯერ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით ქვეყანაში ტურიზმიდან შემოსავალი არის გაზრდილი და წინასწარი მონაცემებით მიმდინარე წლის იანვრის-სექტემბრის გომარეობით 2.5 მილიარდ დოლარს გადააჭარბა, ზრდა 29%-ია, ანუ შარშან ამავე პერიოდის თუ შევადარებ ჩვენი დაბალბიუჯეტიანი ტურისტებიდან სააკაშვილს არ მოწონს, 428 მილიონით მეტი შემოსავალი მიგვიღია. შემოსავლები გაზრდილია და თავის მხრივ თავად ტურისტების რაოდენობამაც მოიმატა. ოქტომბერში საქართველოში 719,140 საერთაშორისო მოგზაურების ვიზიტი განხორციელდა და ზოგიერთი ქვეყნიდან საქართველოში შემოსული ვიზიტორების რაოდენობა 100-150%-ით მატულობს. ასე მაგალითად რუმინეთიდან ოქტომბერში საქართველოში 811 ვიზიტი განხორციელდა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ეს უზარმაზარი ზრდა არის, 131%-იანი. თუმცა არის ქვეყნები, საიდანაც საქართველოში ოქტომბერში მხოლოდ ერთი ვიზიტორი შემოვიდა. მაგალითად, ბურკინა-ფასო, ლაოსი, სენტ-ლუისი, გრენადა ოქტომბერში საქართველოში მხოლოდ თითო-თითო მოგზაურის ვიზიტი განხორციელდა. აი აგერ ხედავთ გრაფიკაზე ყველაფერს. 200-მდე ქვეყანა შორის, მეგობრებო, აი რუმინეთის ზრდა 811, ლაოსი, სენტ-ლუისი და გრენადა თითო-თითო ის. მოკლედ, არის 25 ისეთი, საიდანაც ოქტომბერში არც ერთი საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი არ განხორციელებულა საერთოდ საქართველოში და პროცენტულად წინა წლის ანალოგიურ პერიოდს თუ დავადარებთ, 1300%-ით არის გაზრდილი ვიზიტების რაოდენობა სამხრეთ აფრიკული ქვეყანა ლესოტოდან. 1300. თუმცა ეს მხოლოდ იმიტომ, რომ გასული წლის ოქტომბერში ამ ქვეყნიდან საქართველოში მხოლოდ ერთი ვიზიტი განხორციელდა, წელს კი 14. აშ ანალოგიურად 1500%-ით გაიზარდა ვიზიტების რაოდენობა დასავლეთ აფრიკული ქვეყანა სენეგალიდან. გასულ წელს საქართველოში ერთი ვიზიტი იყო, წელს 15. ხო და ამ 15-მა კაცმა ესეთი მატება მისცა. უბრალოდ
მინდა რომ ჩვენმა საქმიანმა მაყურებელმა იცოდეს რამდენად არათუ მანიპულირებადია, არამედ რეალურად ციფრების, რიცხვების და ზოგადად სტატისტიკის წარმოდგენა არის შესაძლებელი. 1000 კაციანი ზრდა ფიქსირდება კოტ დივუარიდან. საიდანაც საქართველოში 12 ვიზიტი განხორციელდა. 1200 სიანი ზრდა არის რუანდიდან, რომელიც ანგრევს ყველაფერს სხვადასხვა მაჩვენებლებით და მათ შორის ტოპ რეფორმატორებში, მაგრამ რადგინდა 13 საერთაშორისო მოგზაური მაინც ჩამოსულა საქართველოში. მოზამბიკი 1600%, ამ დროს სულ 17 სტუმარი იყო. ასევე 1500%-იანი ზრდა ფიქსირდება ჰონდურასი, პანამა 16-16 ვიზიტით. ოქტომბერში 2-2 ვიზიტი დაფიქსირდა ფიჯი, კამბოჯა და ნიგერიიდან. რაც შეეხება ქვეყნებს, საიდანაც საერთაშორისო მოგზაურების ვიზიტები ყველაზე მეტად შემცირდა, პროცენტულად ციის სათავეში 100%-იანი შემცირებით, 100%-იანი შემცირებით, კვლავ ისეთი ქვეყნები არიან, საიდანაც ქვეყანაში ერთეული შემოსავლები ფიქსირდება, კერძოდ ჩადი, გვინეა, ბისაუ, ტონგა, ტუვალენდი, სამოა, თუმცა არც ერთი ქვეყნიდან გასული წლის ოქტომბერში 5-ზე მეტი ვიზიტი არ განხორციელებული. რაოდენობრივად კი ყველაზე მეტად საქართველოში თურქეთიდან არის ვიზიტები შემცირებული. დიახ, კერძოდ ანალოგიურ პერიოდთან შედარებით საქართველოში ოქტომბერში თურქეთიდან ვიზიტებმა 10028 იყო. და ჯამში სულ შეადგინა ნახეთ 74159. ეს არის დაახლოებით 12%-იანი კლება, კარგად არის აღნიშნული გრაფიკაზე. იმედია დააბრუნებენ ჩემი მეგობრები ახლა ამ ამბავს უკანომ, კარგად კი ბატონო. გაერთიანებული სამეფო მეორე ადგილზე არის, აქ კლება 12.5% არის. 3025 ადამიანზეა საუბარი, იკლო სომხეთმა თითქმის 3%-ით და ირანმა 4.5%-ით. ანუ ეს არის დაახლოებით ამ შემთხვევაში საუბარი ქვეყნების, სადაც ყველაზე მეტად იკლო ტურისტების რაოდენობა. მიუხედავად იმისა, რომ ჩარჩო გრაფიკს ქვია გაზრდილი ტურისტების რაოდენობა, არა, აი ეს წითელი სამკუთხედი, რომელიც კლებას აღნიშნავს, სწორედ კლების მიმანიშნებელია. ამასობაში 2018 წლის ოქტომბერში წინა თვესთან, ანუ სექტემბერთან შედარებით, საქართველოს ეროვნული ბანკის უცხოური ვალუტის რეზერვები არის $56 მილიონი. ეს არის დაახლოებით 2% შემცირებული. ის $2,894 მილიონს შეადგენს. სექტემბერში, შენხარ ჩემი ბატონი, რეზერვების მოცულობა, ამას ბევრჯერ ვამბობდით, რეკორდულ ნიშნულზე იყო. თითქმის 3 მილიარდს აღწევდა, 2,950 მილიონი. და ბოლო ერთ წელიწადში კი უცხოური ვალუტის რეზერვები ჯამში $152 მილიონი არის გაზრდილი. 2,894 მილიონიდან, რომ იცოდეთ სად არის ჩვენი თანხები, ქვეყნის თანხები განლაგებული, 2,600 მილიონი არის ფასიან ქაღალდებში განთავსებული, ხოლო 289 მილიონი ნაღდი უცხოური ვალუტა და დეპოზიტებია. კიდევ ერთი ამბავი აქვე, ფინანსთა სამინისტრომ ეკონომიკური თავისუფლების შესახებ კანონში დაგეგმილი ცვლილებებიც უკან წაიღო. საუბარია ეგრეთ წოდებულ გამონაკლის უფლებაზე, რომელიც განათლების რეფორმის საჭიროებიდან გამომდინარე ფინანსთა სამინისტროს ენიჭებოდა. ცვლილების პროექტით, რომელიც სამინისტრომ 2019 წლის ბიუჯეტის პირველად პროექტთან ერთად პარლამენტში შეიტანა, უწყებას უფლება ეძლეოდა ბიუჯეტის დაგეგმვის ფისკალური წესებისთვის გვერდი იმ შემთხვევაში აელო, თუ კი ფული საჭირო განათლების რეფორმისთვის იქნებოდა. და აქვე შეხსენებისთვის, ეკონომიკური თავისუფლების კანონის მიხედვით ბიუჯეტი ისე უნდა დაიგეგმოს, რომ დეფიციტი 3%-ს არაჭარბებდეს. ცვლილებებით კი სამინისტროს ამ ზღვრის დარღვევის უფლება ეძლეოდა ერთჯერადად და მხოლოდ 3 საბიუჯეტო წელს. იდეაში ამ ნორმას უნდა ემუშავა, რამდენადაც სწორად მახსოვს, 2025 წლამდე. ფინანსთა სამინისტროს მიერ პარლამენტში წარდგენილი გადამუშავებული მომავალი წლის მთავარი ფინანსური დოკუმენტის მეორეულ ვარიანტში და ვერსიაში 8 სამინისტრო 2019 წელს გაზრდილ დაფინანსებას მიიღებს. ყველაზე მეტად პირველ ვარიანტთან შედარებით თავდაცვის სამინისტროს დაფინანსება, აბა, 80 მილიონი ლარით გაიზრდება და მომავალ წელს ეს უწყება ჯამში 870 მილიონს მიიღებს. 74 მილიონი თითქმის გაიზრდება დაფინანსება ჯანდაცვის სამინისტროს და ამ უწყების ბიუჯეტი თითქმის, აი
დააკლდება ალბათ დაახლოებით 63 მილიონი ლარი, 4 მილიარდი გახდება და ეს ბიუჯეტის 30%-ს აჭარბებს. უკვე გაზრდილი დაფინანსებების უდიდესი წილი სწორედ სოციალურად დაუცველი ბავშვების 50 ლარიანი პაკეტის დაფინანსებისზე გაიზრდება და კიდე უამრავი სოციალური დახმარება მოსალოდნელი. სხვა შორის უახლოეს მომავალში, რომ კიდევ გადაიხედოთ. ნახოთ რა ისახა ან რა კიდე აისახება მომავალში. მოკლედ აქვეა რომ 37.7 მილიონი დაფინანსებიც მეც მიიღებს განათლების სამინისტრო და ასიგნება 1.522 მილიონი იქნება მიხეილ ბატიაშვილის უწყებისა. დამატებული ფული კი ძირითადად სკოლების ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას მოხმარდება. 34.200.000 დამატებით გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო მიიღებს. ლევან დავითაშვილის უწყება გაზრდილი დაფინანსება მეღვინეობის განვითარების პროგრამას, აგროპროექტების დაფინანსებას, კოოპერატივების ხელშეწყობას, ფაროსანას ბრძოლას აღნიშნულია და სატყეო სისტემის მართვას მოხმარდება. ეკონომიკის სამინისტრო გადამუშავებული ბიუჯეტის პროექტის მიხედვით 20 მილიონით მეც მიიღებს და ეს ფული მეწარმეებისთვის საკრედიტო საგარანტიო მექანიზმის ამოქმედებაზე დაიხარჯება. რამდენად არის ეს ის მექანიზმი, რაზეც ჩვენთან ჩვენი კოლეგა ბატონ რომან კაკულია საუბრობდა, საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე, ამას მოვიკითხავთ მასთან. 9.5 მილიონით გაიზრდება დაფინანსება საგარეო საქმეთა სამინისტრო. ეს ფული ძირითადად ახალი საელჩოების და საკონსულოების გასნას მოხმარდება. 1.5 მილიონით გაიზრდება იუსტიციის სამინისტროს დაფინანსება. შსს კი 500.000 ლარს მიიღებს. დასახარშ თანხებს, რაც შეეხება გზებსა და სიახლეებს, ეხლავე გეტყვით, რომ ვიდრე ბიზნეს ამბებზე გადავინაცვლებთ, მივაგენით ერთ საერთო ვიდეოს მე და ანამ ანალაპიაშულმა და აიქოთ მინდა რომ გითხრათ, რომ რიკოთის უღელტეხილზე ხევი უბისას მონაკვეთზე ავტობანის მშენებელი კომპანია უკვე ცნობილია და მას Hunan Road and Bridge Construction Group-ი განახორციელებს. მასშტაბური პროექტის შემსრულებლა ჩინური კომპანია საავტომობილო გზების დეპარტამენტმა 10 პრეტენდენტს შორის შეარჩია. გზის მშენებლობაზე 732 მილიონი ლარი დაიხარჯება. თანხას აზიის განვითარების ბანკი გამოყოფს. სამუშაოები 3 წელიწადში, ამას დაჭირდება დაახლოებით 1080 დღე. დასრულდება და სხვა პრეტენდენტების მიერ შეთავაზებული ფასი, ვთქვათ 800.000-დან 1.240 მილიონამდე დიაპაზონში იყო. პროექტი ხევი უბისას 12 კილომეტრზეიან მონაკვეთზე, ცოტა მეტიც არის, 4-ზოლიანი გზის მშენებლობას ითვალისწინებს. ჯამში მინდა კიდე გითხრათ, რიკოთის საუღელტეხილო მონაკვეთზე ჩქაროსნული ავტომაგისტრალის სამშენებლო სამუშაოები წელს დაიწყება და 2021 წლის ბოლომდე დასრულდება. რიკოთის უღელტეხილზე დაგეგმილია თითქმის 52 კილომეტრი სიგრძის გზის მშენებლობა, რომელიც ჯამურად, მეგობრებო, 96 ხიცსა და 53 გვირაბს მოიცავს. რიკოთის საუღელტეხილო გზის ჩუმათელეთი ხევის მონაკვეთის მშენებლობაზე ტენდერი უახლოეს დღეებში გამოცხადდება. მასშტაბური პროექტი კი ინფრასტრუქტურის სამინისტრომ, რა ვიცი, დიპლომატიურ კორპუსს, ბიზნეს ასოციაციებს, დონორ ორგანიზაციებს გააცნო, ასევე პოტენციურ დამკვეთებსაც. აი, პროექტი ჩუმათელეთი ხევი, რომელიც არის თითქმის 12 კილომეტრი, 11 კილომეტრზე, არა, თითქმის 12 კილომეტრია, კი ბატონო, 4-ზოლიანი გზის მშენებლობას ითვალისწინებს ასევე და ასევე დაგეგმილი არის 22 ახალი ხიდის და 3 გვირაბის მშენებლობა. ხელოვნური ნაგებობების, რა ვიცი, წყალგამტარი მილების, სადრენაჟო სისტემები, ნუ შესაბამისი ცხადია უსაფრთხოების ღონისძიებების გატარებაც. ჯამში რიკოთის უღელტეხილზე, როგორც გითხარით, 52 კილომეტრამდე და ეს მნიშვნელოვანია, რომ იცოდეთ, მშენებლობა იგეგმება და გითხარით და გავიმეორებ. აქ არის საუბარი ისეთ მასშტაბებზე, როგორიც არის, რომ 53 გვირაბი, 96 ხიდი. ეს იქნება ალბათ ერთ-ერთი ყველაზე რთული და იმავდროულად უნიკალური საინჟინრო გადაწყვეტილებები ცალკეულ შემთხვევაში. საუღელტეხილო მონაკვეთის მშენებლობა 4 სექციად არის ჯამში დაყოფილი. პირველი სექცია არის ჩუმათელეთი ხევი, დაახლოებით 12 კილომეტრი. ხევი უბისას მონაკვეთი არის 12 კილომეტრზე, ცოტა მეტი. უბისა შორაპანის მონაკვეთი, ეს არის მესამე სექცია, 13 კილომეტრიანი და შორაპანი არგვეთას მონაკვეთი, ეს არის მეოთხე სექცია, რომელიც ყველაზე გრძელია, ის თითქმის 15 კილომეტრიანია. ასე რომ ეს ამ ვიდეოთით შეგიძლიათ დათქვეთ, რომელიც ძალიან კარგად ასახავს ვიდეოგრაფიკის დონეზე იმ მომავალ მაგისტრალს, რომელიც
დღის განმავლობაში ერთ სექციასთან დაკავშირებით დასრულდება. Საჩორის ინფრასტრუქტურის მინისტრი იმეც გამოთქვამს, რომ სამშენებლო სამუშაოებისთვის შერჩეული კომპანიები სამუშაოს თავს ჯეროვნად გაართმევენ და რიკოთის პროექტი, რომელიც აღმოსავლეთ-დასავლეთის დამაკავშირებელი მაგისტრალის მნიშვნელოვანი ნაწილია, ნამდვილად დასრულდება ვადებში. ვადებში ქალბატონმა მაიაც კიტიშულმა 2022 წელი იგულისხმა რიკოთის მთლიან მონაკვეთზე ჯამურად 3 მილიარდი ლარი დაიხარჯება. Да, როგორც მაიაცკიტიშვილის მოადგილე და საავტომობილო დეპარტამენტის ხელმძღვანელი ბატონი ირაკლი ქარსელაძე აღნიშნავს, სატენდერო პროცედურების შემდეგ ცხადია თანხაც საბოლოოდ დაზუსტდება, როგორც პროექტის სირთულითა და მოცულობით, ასევე მისი ღირებულებით. ეს არის ყველაზე მასშტაბური მშენებლობა, რომელიც აქამდე განხორციელებულა. ამასაც ამატებს ბატონი ქარსელაძე და ამ დროისთვის აღმოსავლეთ-დასავლეთის დერეფუნს გავლას წითელი ხიდიდან სარფამდე სიჩქარის შეზღუდვის გათვალისწინებით, ну, დაახლოებით ახლა სხვადასხვა გამოთვლებით 5-დან 8 საათამდე სჭირდება და ახლა ამ პროექტის დასრულების შემდეგ ამ გზას მე მგონია, რომ გარდაულად 4 საათში 4 საათ ნახევარში დაიფარება. Ну, ეს ჩემი მოსაზრებები. Да დაპირებულად გადავდივართ ბიზნეს ამბებზე. Თავრობა მომავალ წელს ბიზნეს 400 მილიონის უკან დაბრუნებას პირდება. Თავრობა მრავალშვილიან ოჯახებს ელექტროენერგიის გადასახადის ნაწილს დაუფარავს. სატელევიზიო სარეკლამო შემოსავლები წელს 2017 წლის მესამე კვარტალთან შედარებით 12.7%-ით არის გაზრდილი. ესეც მარეგულირებელი კომისიის ინფორმაციაზე დაყნობით. Поглед, амококილები ვართ კარგად. გმადლობთ ყველას თქვენი გამოხმაურებისთვის. Იხარია რომ საქმიანებს ტევპილოს ასე ეზრდება მიმეოთ მაყურებელი და რაც მთავარია მაყურებელი ეზრდება იმ საქმიან შინაარს ინფორმაციებს, რომელსაც ჩვენთვის გადმოგცემთ. Акве უკვე დრო არ რომ მანალაპიაშვილი შემომიერთეს. იგი სრულ მზადყოფნაშია, როგორც ყოველთვის. ზანა დილომშვიდობის. დილომშვიდობის, გიორგი. აბა, რა ამბავი? გვიცნეთ ყურადღებით. ამბავი არა ერთი და თანაც საკმაოდ საინტერესო და მრავალფეროვანი. ასევე ბედნიერ და წარმატებულ დღეს ვუსურებ ჩვენს მაყურებლებსაც. ბიზნესი ახლებისთვის კი სულ რამდენიმე წამში უნდა მოიკრიბო ყურადღება. Сакредитო საგარანტიო მექანიზმი შესაძლოა მომავალი წლიდან ამოქმედეს. თავრობამ ბიუჯეტში ამიზნით 20 მილიონი ლარი გაითვალისწინა, რაც კრედიტების აღებაში მეწარმეთა დასახმარებლად იქნება მიმართული. პროგრამა სავარაუდოდ 2019 წლის იანვრიდან დაიწყება და მისი მიზანი მცირე და საშუალო ბიზნესის ფინანსებზე წვდომის გამარტივება იქნება. კონკრეტულად რა ფორმას მიიღებს ეს პროგრამა, ისევ უცნობი რჩება. თავრობა მრავალშვილიან ოჯახებს ელექტროენერგიის გადასახადის ნაწილს დაუფარავს. სუბსიდირების ახალი წესი 2019 წლის 1 იანვრიდან ამოქმედება. დადგენილების მიხედვით, რომელიც თავრობა მიიღო 20-ლარიან სუბსიდიას ყოველთვიურად მრავალშვილიანი მშობლის სტატუსის მქონე ის პირი მიიღებს, რომელსაც 4-18 წლამდე შვილი ჰყავს. თუ 4-ზე მეტი შვილი ჰყავთ ყოველ მომდევნო შვილზე, მოხმარებული ელექტროენერგიის ოდენობის გათვალისწინებით დამატებით არაუმეტეს 10 ლარიან დახმარებას მიიღებენ. დაპირებების სერიას კიდევ ერთი უნდა დავამატოთ. თავრობა მომავალ წელს ბიზნეს 400 მილიონის უკან დაბრუნებას პირდება. 2019 წლის ბიუჯეტის პროექტში აღნიშნულია, რომ წინა წლებში წარმოქმნილი ზედმეტად გადახდილი დღეგეგეს დაბრუნების პროცესი მომავალ წელსაც აქტიურად გაგრძელდება. წელს ფინანსთა სამინისტრო იმედოვნებდა 500 მილიონის დაბრუნებას, თუმცა გეგმა ვერ შესრულდა. ამის მიზეზი ბევრი იყო და რვათვის მონაცემით მხოლოდ 280 მილიონი ლარი იყო დაბრუნებული. რაც შეეხება 2019 წელს დამატებული ღირებულების გადასახადის საპროგნოზო მაჩვენებელს 2019 წლისთვის დღეგეგეს მაჩვენებლის განსაზღვრა 4.982.000 ლარით არის. აღმოსავლეთ ევროპასა და კავკასიაში ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ახალი მმართველი დირექტორი თბილისს სტუმრობს. პრემიერ მამუკა ბახტაძესთან შეხვედრისას საუბარი ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობის საკითხზე იყო და პროექტის სტრატეგიულ მნიშვნელობაზე. ასე მასში მთავრობის ჩართულობაზე გამოხდა ყურადღება. თავად მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით შეხვედრისას ყურადღება საქართველოსში საერთაშორისო სავაჭრო პალატის არბიტრაჟის დაფუძნების საკითხსაც დაეთმო და მის მნიშვნელობას ქვეყანაში უცხოური ინვესტიციების მოზიდვის თვალსაზრისით.
Economic Ministry, Amasopashi, Sagare, Shahotrebs, Kanagrizov, Samjet, Yurgi Kobulia, Singapore, Sada, Singapore, Sazwal, the support of Halisuplebis, Tower Armas Rubel, Director Shehtada, Sada, Sakartu, Sazwal, Cluster at Pormirebis, Gig Magazno. Am Shahodra, the Kobulia Magnishner, on Project Sakartu, Sazwal, Sagatakto, Shehotevis, that's a sepasitualist synapse. Some ministers press some Sahulis Mirmots of the Bull Informatics, how presses as ever has Gasmitiron at Comigar and Mobarum, Sakartu, Sportepshi, Ertipanjis. Principis project is the support of service epis digitalization project the Mushaba Mdinareops. Maktikomat, Hratushi, Internet Momsahurabitan, Rvana, Hevar, Million, Larze, Metishemusavali Miro. Maregul Rebelicomisia, Internet Momsahurabis Company, Bishemusavlepsakornaps, the story Am Gamkornabuli Masalis Mihad with Polo, Elshi, Maktikomis Mogeba, Million, Samas at Humuset Hutmeti at Asitaris Gazardeli. Shemusavlepis Mihad with Meoria, Dulze, Silkret, Yaromel Mats, Hratushi, Shwidi Million, Samas Samutiatas Larze, Metishemusavali Dagro, Mesamiat Gulzeki, Ahalik Selebia, Romish Shemusavlepmat. Ამ პერიოდში 516000 ლარი შეადგინა. ჯამში 9 თვეში ინტერნეტ მომსახურებიდან კომპანიებმა 16,321,855 ლარის შემოსავალი მიიღეს. Amavi Angarishis Mihadit Romans Communicatiabis Eronum Commissia Secutunis, Chandaro Morietas Tramatis, Mesa Mequatris, Satellavisio Sareclam, Shemusavlebi, Orietas, Chivit Metzel, Tanshadarabit, Tormatim Terishuidimieta de Procentitanu, Million Rvas or Musta Chuidmetias, Shuides or Musta Hutilarit Gaisata. A Chehaba or Velazem Swil Mouts of the Sareclam Shemusavlebit, Romusat Pazri Samusta Hut Procenti and its Iliukaviet, Amsham Troeshi, Orietas Tramatis, Mesa Mequatal. Მათი სარეკლამო შემოსავლების ტენდენცია შეცვლილია. Მაგალითად, სამაუწყებლო კომპანია რუსთავიორის სარეკლამო შემოსავალი წინა წელთან შედარებით 9%-ით გაიზარდა და იმედის შემთხვევაში 2018 წლის მესამე კვარტალში წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 6%-იანი კლებაა. Კომისია მაუწყებლების შემოსავლების 2018 წლის მესამე კვარტლის ანგარიში ასახა ეს რიცხვები, რომელიც სხვა შემოსავლებთან ერთად რეკლამას, სპონსორობას, პროდუქტების განთავსებას, განცხადებებსა და ტელეშოპინგსაც მოიცავს. This is developed by Kievis, a prestigious business center, IQ Center, Shit Armad Gilopakasnam, Nahaligaret Episopis, Interestable Pirates, Ukraine Sahura Bada, Ukrainian Bazar, the company, Tawisi Samium Schulesi Project, Taris Armud Geneli, Esenia, Sats Horobali Complex in Suanikala Kilise, Uro de Kohtamitar, Borjomis Municipality, Chita, Ahali Project, Shavis Husana Piroze, Buknari. Companies present at Sia Sastro Hilton Shishet Kakiovshim, the Masemisu Stumreps, Vatslian Historia Gat. Business companies. Vendis Kartulma restaurant, Maki საერთაშორისო ვენდისგან ხუთწლიანი წარმატებული ბიზნეს საქმიანობისათვის ჯილდო მიიღო. საერთაშორისო აღიარება ვენდის ქართულ რესტორნებს სწრაფი განვითარების ტემპების, მზარდი გაყიდვების, სტუმრების ნაკადის დინამიური ზრდის და მომხმარებლის ცნობიერებაში გემოვნური თვისებებით გამორჩეული საკვების ხარისხისა და უსაფრთხოებაზე ორიენტირებული ბრენდის იმიჯის დამკვიდრებისათვის ერგო. Დაჯილდოების ცერემონიალი 26 მაისის მოედანზე მდებარე ერთ-ერთ ყველაზე დიდ ვენდის რესტორანში გაიმართა, რომელიც სოფლიოშია. Დაჯილდოებას ვენდის საერთაშორისო ვიცე-პრეზიდენტი, ასევე ვენდის საერთაშორისო ვიცე-პრეზიდენტთან ერთად საოპერაციო დირექტორი და მარკეტინგის მენეჯერი ესწრებოდნენ. Საქართველოს ბანკის ბონკ ფინტეკის მხარდაჭერა კავკასიის რეგიონში ყველაზე მასშტაბური ყოველწლიური ფესტივალი Data Fest Tbilisi გაიხსნა. Ფესტივალი 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება და ყოველი დღე განსხვავებული აქტივობით იქნება დატვირთული. Ფესტივალს ისეთი გლობალური კომპანიები და სპიკერები სტუმრობენ, როგორიც არის Google Cloud, Facebook, Amazon. Წელს Data Fest Tbilisi უკვე მეორედ ტარდება და საერთო ჯამში მონაცემებისა და კომუნიკაციების თემაზე ჩატარებულ კონფერენციას ქვეყნის სამდე მონაწილე უნდა დაესწროს. საქართველოს ბანკის ფინტეკ მიმართულება მხარს უჭერს ამ მასშტაბის ღონისძიებას და ზოგადად ამ Data Fest Tbilisi უნიკალურია იმით, რომ ძალიან მრავალფეროვან შესაძლებლობას აძლევს, ესე ვთქვათ, მონაწილეებს მიიღონ ცოდნა მონაცემთა ანალიზის, დამუშავებისა და ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით. Ზოგადად საქართველოს ბანკის მიზანია ფინტეკ მიმართულების
განვითარების ხელშეწყობა და მოკლედ ამ მიმართულებით ახალი შესაძლებლობების შექმნა. დაქაფას თბილისი წელს უკვე მეორე ტარდება. ღონისძიების მიზანია რომ თავი მოუყაროს ადამიანებს, რომლებიც დაინტერესებულები არიან მონაცემებით. ეს ადამიანები შეიძლება მუშაობდნენ სხვადასხვა სექტორში და მონაცემებს სხვადასხვა კუთხით ამუშავებდნენ, ასე ვთქვათ, მაგრამ ის მეთოდები და ტექნიკები, რაც საჭიროა მონაცემების დასამუშავებლად, არის საერთო მათთვის. ღონისძიების მიზანიც ეს არის, რომ ამ ადამიანებს საერთო პლატფორმა მიუწეთ, სადაც ისაუბრებენ ერთმანეთს, გაუცვლიან ინფორმაციას საერთო პროექტებზე, იმჩელებენ საფუძველი ჩაიყრება მათ თანამშრომლობას. ხოლ სამხედრო სავალდებულო სამსახურის გადავადების მოსაკრებლით 9 თვეში ბიუჯეტში 860000 ლარზე მეტია შესული. რატომ არ იდებენ ახალგაზრდები თავს სამხედრო სამსახურს და რა ხარვეზები არსებობს სისტემაში? ამას თემაზე ლევან თაღიაშვილმა იმუშავა და მისი მომზადებული სიუჟეტი ნახოთ. ცხრათოში მხოლოდ სამხედრო სავალდებულო სამსახურის გადავადების მოსაკრებლის სახით ბიუჯეტში 860000 ლარზე მეტი შევიდა. ეს მონაცემი წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით მცირედით, მაგრამ მაინც გაზრდილია. ფაქტია, მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილი თავს არ იდებს სავალდებულო სამხედრო სამსახურში გაწევას. ამ თემაზე ექსპერტები საკმაოდ ბევრს მსჯელობენ. სამოქალაქო სამხედრო ურთიერთობების ცენტრის წარმომადგენელი ირაკლი ლექვინაძე ჩვენთან საუბრისას სავალდებულო გაწევის სისტემის ხარვეზებზე საუბრობს. მის თქმით, გადავადების საფაზურის გადამხდელები და პოლიტიკური პარტია გირჩის ინიციატივა ეს მონაწილეები მიუთითებენ სახელმწიფოს, რომ სისტემაში არის ფუნდამენტური ხარვეზი და საჭიროა სხვა კონცეფციის შემუშავება. ახალწოლები ვერ იღებენ შესაბამის უნარჩვევებს, რაც ქვეყნის დაცვისთვის არის საჭირო და მათგან ერთადერთი სარგებელი ისაა, რომ ეს ადამიანები შედარებით იაფად ემსახურებიან სხვადასხვა სტრუქტურებს. რეალურად კი იმას ვიღებთ, რომ არც საბრძოლო უნარჩვევების შეძენის თვალსაზრისით, არც მომზადებული რეზერვის დაგროვების თვალსაზრისით, არც საბრძოლო სულისკვეთების და პატრიოტული, ასე ვთქვათ, სულისკვეთების ამაღლების თვალსაზრისით ეს ეფექტს არ იძლევა. რეალურად ერთადერთი დღეს რაც არის ამის მარგი ქმედების კოეფიციენტი არის ის, რომ უხელფასო პერსონალი ყავთ. ლექვინაძის თქმით, იმისათვის რომ სავალდებულო სამსახური ეფექტური იყოს, ამისთვის შესაბამისი ინფრასტრუქტურაა საჭირო. სახელმწიფო კი ძირითადად აქცენტს სოციალურ პროექტებზე აკეთებს. არსებული სისტემა კი მონდომებულ ახალგაზრდებსაც დემოტივაციისკენ უბიძგებს. უნდა გვესმოდეს, რომ იმისთვის, რომ სავალდებულო სამხედრო სამსახური იყოს ეფექტური, ამას ჭირდება მზაობა. ესე არ არის, რომ უბრალოდ აი რახან იაფია, ამიტომ უფრო იაფია. ჯამში უფრო ძვირი გამოდის, იმიტომ რომ ფასი ეფექტურობა რომ შევადაროთ, გაცილებით უფრო იაფი გამოდის ეფექტურობის თვალსაზრისით საკონტრაქტო ჯარი დღესაც კი. მე მინახავს მოტივირებული ხალხი, რომლებიც წავიდნენ ჯარში და დემოტივირებულები წამოვიდნენ, იმიტომ რომ დაინახეს, რომ ტყუილა გაფლანგეს დრო. ანუ ეს არის ისეთი მომენტი, რომ აი როგორც აღვნიშნე, ინფრასტრუქტურაა მოსამზადებელი, სასწავლო პროგრამებია მოსამზადებელი, პერსონალია მოსამზადებელი იმისთვის, რომ ეფექტურად მოამზადოს შესაძლო რაღაცა საომარი ვითარებისთვის ეს მოსახლეობა, მაგრამ ამის საშუალებას დღევანდელი სისტემა არ იძლევა. თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ახალწოლების ის ნაწილი, რომელიც კონკრეტულად ამ სტრუქტურას ეკუთვნის, გადამზადების ახალ სისტემას გაივლიან, რომელიც ჩაბათქვირა დასვენებას და ყოველთვიური ხელფასის 7-დან 65 ლარამდე გაზრდას გულისხმობს. გარდა ამისა, ისინი სამთვიან იდენტურ წუთრებს გაივლიან, რასაც კონტრაქტზე მომუშავე ჯარისკაცი გადის. პარლამენტის თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე კობა კობალაძე აცხადებს, რომ სისტემა გაუმჯობესებას საჭიროებს, თუმცა ძირეული ცვლილებები მასში არ იგეგმება. მისი განმარტებით, სამშობლო სამსახური მხოლოდ საბრძოლო მოქმედებებს არ მოიცავს და თუმცა მორიგეობა ან საკვების მომზადება არაკნინებს სამხედრო მოსამსახურეს და არც იაფ მუშახელთან გვაქვს საქმე. ის რომ საგუშაგოზე ადამიანი დგას გარკვეული პერიოდი მორიგეობა აქვს და იმ მორიგეობის რაღაც პერიოდი აქვს, დასვენების რაღაც პერიოდი აქვს აქტიური მოქმედებების და მორიგეობის, ეს არანაირად არაკნინებს არც მის პასუხისმგებლობას, არც მის ავტორიტეტს და არც მის შემართებას, იმიტომ რომ შეიძლება ბევრ შემთხვევაში მოყარაულე გაფცილებით ეფექტური და შედეგიანი იყოს, ვიდრე რაღაც ეპიზოდში ტანკში მჯდომი ადამიანი. გარდა ამისა, კობა კობალაძის თქმით, გარკვეული მაქინაციებით სავალდებულო სამსახურის თავის არიდება არ უნდა ხდებოდეს, რადგან ეს ყველა მოქალაქის მოვალეობაა. საკმაოდ ბევრი საკანონმდებლო ინიციატივაა დასაყენებელი, იმიტომ რომ ჩვენაობათ უყურებთ იმას, რომ ბევრი სარგებლობს იმას სხვადასხვა მიმართულებებზე, სხვადასხვა იმით, რომ ნებისმიერი მაქინაციებით თუ მექანიზმებით აიცილოს ქვეყნისათვის სამხედრო სავალდებულო სამსახურში ყოფნა, რომელიც რაღაც არ უნდა იყოს სახალისებული არც სახელმწიფოს მხრიდან და არც თითეული ჩვენგანის მხრიდან. არსებული სისტემა რომ გასაუმჯობესებელია, ამაზე ყველა თანხდება, თუმცა როგორც ჩანს, ზირეული ცვლილებები არ მოხდება და ახალწოლებს პოსტებზე დგომა მომავალშიც მოუწევთ.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unison. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ახლა კი ამინდის დროა საქმეინდელის ეთერში. გარემოს ეროვნული სააგენტო კი ამასობაში გვატყობინებს, რომ ამინდი სწორედ განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან შემომავალი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე და იქროლებს აღმოსავლეთის ქარი. სოხუმში, ისე როგორც ბათუმში და ასევე ქობულეთში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 20 გრადუსი იქნება. ქუთაისში 23 გრადუს აღწევს ისე სითბოს მაჩვენებელი, ზუგდიდში 22 გრადუსი იქნება, ოზურგეთში 23 დაფიქსირდება და ონში 18. გორში 16 გრადუს ვარაუდობენ, ცხინვალში 15, მარნეულში 14, ისევე როგორც რუსთავში. ახალციხეში 16 გრადუსი დაფიქსირდება, ბორჯომში 15, ბაკურიანში 11, ახალქალაქშიც 11 გრადუსი იქნება და სტეფანწმინდაში მხოლოდ 8 გრადუსია მოსალოდნელი. თელავში 14 გრადუს მიაღწევს ტემპერატურა. თბილისში დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, მაგრამ მაინც უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე, მხოლოდ სუსტ ქარს უნდა ველოდოთ. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი 14 გრადუსი იქნება. ნაიასტი ამბები არის უკვე შემოდგომის ბოლო თვეს, ვიდრე ზამთარი დადგება. ჩვენ კი ისევ საქმიანად ვიწყებთ დილას და ძალიან საინტერესო სპიკერებით და თემებით გავაგრძელებთ დღევანდელ ეთერს. მოდით კიდევ ერთხელ გადავხედოთ დღევანდელი დღის სტუმრების ჩამონათვალს და რა თქმა უნდა სარეკლამო პაუზის შემდეგ უკვე მათ მასპინძლობას ვიწყებთ. ნოემბერს დილას საქმიანად იწყებენ არჩილ ჩხოტუა, მარიამ ჩახვაშვილი, გიორგი პაპავა, მერაბ ჯანიაშვილი, პაპუნა ტოლიაშვილი, ლიკა ქარდავა სტუმრები, ირინა ძიძიკაშვილი და დავით კანთელაძე. საქმიანების მორი გმირს გვაცნობს მანანა მანჯგალაძე. დილა საქმიანია ტელეპიღლზე. ნოემბერს პოსტსაბჭოთა სივრცისთვის პიონერულად ევროპული ლიცენზიის გამოცდა საქართველოში ჩატარდება. მთელი ამბავი იმაში, რომ საქართველოში დღემდე მედიცინის არც ერთ დარგში მსგავსი ტიპის ღონისძიება არ ჩატარებულა და ქართველი ექიმები ამ ლიცენზიის მოსაპოვებლად ევროპულ ქვეყნებში მიემგზავრებოდნენ. შესაბამისად გამოცდაც ინგლისურ ენაზე ბარდებოდა. მოკლედ, მე ეს ამბავი ბევრი მიზეზით მახარებს. უმთავრესი ისა ის, რომ ქრონოლოგია ამ არაჩვეულებრივი წარმატების ფაქტიურად ამ სტუდიაში ჩვენი საქმიანი მაყურებლის თვალწინ განვითარდა. ეს არ იყო მოკლე პერიოდის განმავლობაში, თითქმის 2 წელიწადზე მეტიც კი გრძელდებოდა თემა. და განსაკუთრებით გახარებული ვარ, რომ ქართველი ექიმებისთვის გამოცდის ჩაბარება მშობლიურ ენაზე თბილისშივე იქნება შესაძლებელი და ასევე ჩვენ შევძლებთ უმასპინძლოთ იმ მედიკოსებს, მომავალს, სხვა ქვეყნებიდანაც თუ არსებობს, რომლებსაც ამ გამოცდის ჩაბარება სურთ და რაღა თქმა უნდა საგამოცდო ენა მათთვის იქნება ინგლისური. დიახ, თითქმის 3 წლიანი მუშაობის შედეგზე და მნიშვნელობაზე სწორედ იმ სტუმართან გავაგრძელებთ საუბარს, ვისთანაც საუბრობდით ყველა ამ თემაზე. პროფესორი არჩილ ჩხოტუა არის ჩვენი სტუმარი, იგი საქართველოს უროლოგთა ასოციაციის პრეზიდენტია. ბატონო, მოგესალმებით არჩილ. ბიოშიდობის მივესალმები თქვენს მაყურებელს. მიმართება მიყვარს რა, ძალიან თემის, ანუ საუბრობთ რაღაც თანამიმდევრობით და დგება ეს ყველაფერი იმგვარად, რომ მე მოდის რესპონდენტი, გვიკავშირდება ან ჩვენ უკავშირდებით, ან თქვენი არაჩვეულებრივი კონტაქტების საშუალებით, რომ გავიგოთ რა არის მონაგარი იმ ძალიან დიდი სამუშაოს, იმიტომ რომ 3 წელიც ბევრად კი ჟღერს, მაგრამ ამის უკან ტიტანური შრომაა, ჩვენ ეს ყველამ ვიცით. დიახ, ესეა ზუსტად. მე მინდა ეხა გარკვეულწილად შუალედური, მაგრამ არასაბოლოო ანგარიში ჩაგაბაროთ თქვენ და თქვენს ტელემაყურებელს ამ ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმის შესახებ, რომელსაც საქართველოს როლოქთა ასოციაცია ახორციელებს ბოლო 3 წლის განმავლობაში თანმიმდევრობა და მიზანდასახულად. და შუალედური შედეგი არის ის, რომ წელს პირველად, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ქართული უროლოგიის და მე ვფიქრობ საერთოდ ქართული მედიცინის ისტორიაში 16 ნოემბერს ჩატარდება საქართველოში, ქალაქ თბილისში, ქართულ ენაზე, ამასაც მინდა ხაზი გავუსვა, ევროპის საბჭოს გამოცდები
урологияше, ану европули гамоцтеби урологияше, ромасат чаабаребен, чаабаребс 7 картвели резиденти урология, резиденти да ахладамтаребули сертифицирებული урологи. Амастан ертад минда кидев хазе гаусвам, нишнован факт ром, тависталат эс гамоцтеби пациентия, ра ткма унда, маграм ღირებულებას ам гамоцтиса, ромерц даахлобит шедген 700 евроს თითო гамоцтელზე, საქართველოს урологთა ასოციაცია თავის პარტნიორებთან ერთად დაფარავს და ქართული ექიმებისთვის ეს гамоцтა იქნება უფასო. Ану ეს იქნება უფასო гамоцтა და ისინი ამას ჩააბარებენ შობლიურ ქართულ ენაზე. Ირო ჯერზე თუ იგეგმება რომ ეს შემდგომშიც, ანუ მეორე гамоцтაც, რომელიც საბოლოო гамоцтა, რომელიც იგეგმება გაისათ ივნისში უკვე სეპირი гамоцтა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენ ვფიქრობთ რომ ასევე დაფინანსდება ჩვენ და ჩვენი პარტნიორების მიერ და ქართული ექიმებისთვის იგი იქნება უფასო. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი სტიმული, მე ვფიქრობ იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტმა ქართველმა ექიმმა და უროლოგმა ამ კონკრეტულ შემთხვევაში გაიაროს ეს ტესტირება, ჩააბაროს гамоцтა, აიღოს ევროპული სერტიფიკატი, რაც მას გზას გაუხსნის ევროპაში, ევროპის ყველა წამყვან და მაღალი დონის კლინიკაში, ძალიან ბევრ აქტივობებში, როგორც არის ვიზიტი, ტრეინინგი, ერთობლივი კვლევა და ასე შემდეგ, სამეცნიერო კვლევები, კლინიკური კვლევები და ასე შემდეგ. და რაც მთავარია, ძირითადი მიზანი, რის გამოც საქართველოს უროლოგთა ასოციაცია ეს ამ წლების განმავლობაში ამ რეფორმას ატარებს, ეს არის უკეთესად უფრო მეტად განათლებული ექიმი და მე ვიტყოდი ევროპულად განათლებული ექიმი, ევროპული განათლების მქონე ექიმი და ამ კონკრეტულ შემთხვევაში უროლოგი. ამას აქვს ძალიან ბევრი ამ რეფორმას თავისთავად აქვს ძალიან ბევრი თქვათ პლუსი, რომელსაც თანხლები, რომელსაც ამას მოყვება ერთ-ერთი არის ის, რომ ავტომატურად თბილისი ხდება ევროპის საბჭოს ყველაზე აღმოსავლეთით მდებარე ცენტრი, აი ამ გამოცდებისა, რომელიც პერსპექტივაში ჩვენ შეგვიძლია ინტენსიური მუშაობის შედეგად გარკვეულწილად ჰაბადაც გადავაქციოთ. მინდა გითხრათ, ვახანდეს იყო თურქეთი, ეს იყო ანკარა და სტამბული, ანუ ყველაზე აღმოსავლეთით სადაც ხდებოდა ევროპული გამოცდების ჩატარება და სხვა ქვეყნის წარმომადგენლები, ექიმები თუმად უნდათ რომ აიღოთ ევროპული სერტიფიკატი, უნდა წასულიყვნენ თურქეთში ან პოლონეთში და ჩაებარებინათ ის გამოცდა. მათ შორის ქართველ ლებისთვისაც, რომლებსაც კონკრეტულად ამუთრებ 700 ევროს დაუფნეთ, თორე ეს რეალურად იმაზე ბევრად მეტი ხარჯი არის, როდესაც ორჯერად შემთხვევაში გამოსი შეცბარებოთ მეტი ხარ ქვეყნის ფარგლებს გარდა. ჩვენ ყავს ორი აქამდე დიპლომირებული ევროპულად ექიმი, რომლებმაც თვითონ თავისით ერთმა თურქეთში, ხოლო მეორე პოლონეთში გაემგზავრნენ, ანუ ეს იყო მგზავრობის ხარჯები, ეს იყო იქ ცხოვრების ხარჯები, ეს იყო რა თქმა უნდა მის გადასახადი ამ გამოცდის, მათ თვითონ ჩააბარეს და ჩააბარეს ინგლისურად. აი წელს 16 ნოემბრიდან ეს შესაძლებელი გახდება თბილისში შობლიურ ქართულ ენაზე საქართველოს უროლოგთა ასოციაციის მიერ ნათარგმნი ადაპტირებული ევროპული ტესტები. მასალაზე სრულად თქვენ მუშაობთ? ეს ტესტები დგება თვითონ ამ ტესტებს ადგენს ევროპის საბჭო და ადგენს ევროპის საბჭოს ექსპერტთა კომისია, რომლის ერთ-ერთი წევრი მეც გახლავართ. ანუ იქ არის ევროპის საბჭოს ყველა წარმომადგენელი და ხდება იქ ამის ძალიან რთული და ხანგრძლივი მუშა პროცესია. სხვაჩორის აი ხა მიემგზავრები მე ამსტერდამში თვის ბოლოს, სადაც ერთ-ერთი ესეთი ეტაპია. ეს ტესტები ძალიან მაღალი, ვთქვათ, სანდოები, ძალიან მაღალი საიდუმლოების დაცვი და ამავდროულად ინახება ევროპის საბჭოს ჰოლანდიაში არის მისი ჰედ ოფისი, იქ ევროპის საბჭოს ჰედ ოფისში და შემდეგ ხდება მისი ელექტრონულად აი ესე მიიღება კომპიუტერთან. ეს ტესტები ჩვენ გამოვითხოვეთ, მოვახდინეთ ევროპის საბჭოს და რა თქმა უნდა ერთობლივი მუშაობით. მათი თარგმნა ქართულ ენაზე საქართველოს უროლოგთა ასოციაცია, მათი ადაპტირება ჩვენი რეალობისთვის, ჩვენი ლოკალური მედიცინისთვის. და ახლა ისინი დაცული არიან ისევ ისე როგორც სხვა ტესტები, სხვა ენოვანი ტესტები დაცული არიან ახლა ევროპის საბჭოს ჰედ ოფისში, ქალაქ არნემში, ჰოლანდიაში. თუ ვისაუბრებთ სხვა ქვეყნების მედიკოსებზე, უროლოგებზე, რომლებიც ამ ტესტების ჩასაბარებლად საქართველოს ჩამოვიდნენ. ამ შემთხვევაშიც თქვენი გავლით მოხდება ამ ტესტების წარმოქმნა, ანუ თქვენგან ადაპტირება კიდევ იქნება თუ ეს იქნება ზუსტად ის ტესტი, რომელიც მაგალითად პოლონეთში ან თურქეთში ჩაბარების შემთხვევაში შეხვდებოდეთ ექიმებს? ლოგიკური და კარგი შეკითხვა. ანუ თქვი რა, რომ თბილისი ხდება გარკვეულად ევროპის საბჭოს ყველაზე აღმოსავლური ცენტრი, ესე ვთქვათ, ამ გამოცდებს, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გვინდა, რომ ირგვლივ რეგიონის ქვეყნები, მათ შორის ცენტრალური აზიის, ვთქვათ, აღმოსავლეთ აზიის და სხვა ქვეყნების ექიმები მოვიზიდო და თბილისში გაუხსნათ მათ შესაძლებლობა, რომ ჩააბარონ ეს გამოცდა. თბილისი იქნება ორენოვანი ცენტრი. ეს იქნება ქართულენოვანი ქართველი ექიმებისთვის და ეს იქნება ინგლისურენოვანი არაქართველი და სხვა ქვეყნების წარმომადგენლებისათვის. ისინი შეძლებენ ჩააბარონ იგივე გამოცდები თბილისში ინგლისურ ენაზე. და ჩვენ ამისთვის საქართველოს უროლოგთა ასოციაციამ ერთ-ერთი, ვთქვათ, ამ რეფორმის თამდევი ის იყო, რომ ჩვენი სამი ექსპერტი, ჩვენი ასოციაციის სამი ექსპერტი გავაგზავნეთ ტრენინგზე ევროპის საბჭოში, მათ გაიარეს ეს ტრენინგი, ისინი არიან სერტიფიცირებული, უკვე ჩვენ ყავს სამი სერტიფიცირებული გამომცდელი ევროპის საბჭოს გამოცდებისაც, რომელსაც შეიძლება ჩაიბარონ ეს გამოცდა არაქართველი ნებისმიერი სხვა ეროვნების წარმომადგენლებისაგან ინგლისურ ენაზე. ბატონო, ამ კითხვის გარეშე გამორიცხულია, როგორც ვთქვათ, სამედიცინო
ტურიზმი, თლად პირდაპირ ეს არის თან განათლების მომენტი, მაგრამ ისეთი მიმზიდველობის ცენტრი იქნება, რომ ამ ნაწილში როგორ შეგვიძლია ეს განვიხილოთ, ეს ამბავი და ეს გადაწყვეტილება. ანუ რა ტრაფიკსველით დაახლოებით, მე არ მინდა ეხლა ვიცი ხვალიდან უკვე უთქვენოთ ამ ამბავს რა პოპულარიზებას მივცემთ, მაგრამ ეს ძალიან სერიოზულად მოგცემს კიდე დამატებით დაინტერესებას ქვეყნის მიმართ. ეს იქნება ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი სამეცნიერო ტურიზმის განვითარების. ჩვენ ამაზეც ვისაუბრეთ წინა განაცემებში, არშან კონკრეტულად ოქტომბერში, რომ ევროპის საბჭოს სესია იყო მაშინ. სამეცნიერო ტურიზმი არის ძალიან მნიშვნელოვანი ფინანსური შემოსავლის წყარო პოტენციურად ქვეყნისთვის, იმ ქვეყნებისთვის, რომელიც ამ მიმართულებით მუშაობს და ჩვენ ვთქვით, რომ აი თურქეთი არის ამ ყველაზე მეზობელი ახლო და არჩეულებრივი მაგალითი, თუ რა დონის შემოსავალი შეიძლება მიიღოს ქვეყანამ სამეცნიერო ტურიზმისაგან, თუ ის ამაზე მიზან მიმართულად მუშაობს და ამის გეგმა აქვს. თითოეულ ეს ნაბიჯი, ანუ ხდება რა ცენტრი, თქვა ევროპის საბჭო საგამოცდო თბილისი, გვეყოლება რა ევროპული სერტიფიკატის მქონე ექიმები, ამ შემთხვევაში უროლოგები და მიმედი მაქვს სხვა სპეციალობის ექიმებიც მოგუბაძავენ, თავისთავად ავტომატურად ეს რა თქმა უნდა გამოიწვევს და ხელს შეუწყობს სამეცნიერო ტურიზმის განვითარებას. ჩამოვლენ რა თბილისში გამოცდების ჩასაბარებლად სხვა ქვეყნის წარმომადგენლები, როგორც არის ან ერაყი და ასე შემდეგ, არაბული სამყაროს აქ ძალიან დიდი ინტერესი, ჩრდილოეთ აფრიკას და შემდეგ, ჩამოვლენ რა ისინი გამოცდების ჩასაბარებლად და გაიცნობ რა ლოკალურ თქვათ გამოცდილებას, მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება მნიშვნელოვანი სტიმული და წინ გადადგმული ნაბიჯი, რომ იმისათვის, რომ მოხდეს სამეცნიერო ტურიზმის განვითარება და თქვათ გახდეს გარკვეულად ცენტრი თბილისი ამ მიმართულებით სამეცნიერო ტურიზმის, რომ მთელი სამყარო ჩვენ თუ გავიხედავთ სამხრეთ აღმოსავლეთით, ჩვენ ვართ ფაქტიურად ამის აი ესე როგორც ხიდი, ესე ვთქვათ, ევროპასა და სამეცნიერო განათლებისათვის. საქართველოს ხშირად ირჩევენ სტუდენტები, ყოველ შემთხვევაში უცხოელი სტუდენტები სამედიცინო სფეროს ყველაზე მეტი ყავს, სხვა თქო სპეციალობებთან შედარებით, სტატისტიკას თუ შევხედავთ ელემენტარულად გარდა სხვა მიმართულებებისა და ისინი შეიძლება რომ ჯამში საბოლოო სერტიფიკატი, რომელიც ევროპული აღიარება, ისიც აქ მიიღოს. მოახდინოს ფსი რეალიზაცია აქ, გეთახვებით აბსოლუტურად. ბატონო, შეგელით, სიახლებით ამსტერდამში. გამოცდების შედეგად ივნისში ჯერ ამ გამოცდების შედეგად უნდა ჩააბარონ ჩვენმა ექიმებმა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი ჩააბარებენ ამას. წარმატებული აუცილებლად. 7 პრეზიდენტია, ხო? 7 ყავს ახლა, საბოლოო გამოცდა იქნება 29 ნოემბერს 2019 წელს და აი მე მოვალდა უკვე საბოლოო ამბავს ჩაუბარებ თქვენს ტელემაყურებელს. არჩილ ჩხოტუა, პროფესორი არჩილ ჩხოტუა, საქართველოს უროლოგთა ასოციაციის პრეზიდენტი, ძალიან წარმატებული ამბებით. სულ რამდენიმე წუთში ამ ინტერვიუს, როგორც ვიდეო ვერსიას, ასევე ახალი ამბით იხილავთ BMG-ს ვებგვერდზე, ასე რომ დაგველოდეთ. მანამდე კიდევ ერთი ამბავი, კიდევ ერთი საინტერესო ამბავი. თბილისში, კერძოდ კი ნიუჟენ უნივერსიტეტში, ეკონომიკური პოლიტიკის ადვოკატირების კოალიციის USAID-ის ფერმასა და იურიდიული ფირმა BSH-ის მოწვევით გერმანელი ტრენერის მარკ შლოსარეკის ვორკშოპი და მასტერკლასი გამართა სახელმწიფო შეხედვებისა და კონფლიქტების მენეჯმენტის თემაზე. მასთან ინტერვიუ ელენე ჩომახიძემ ჩაწერა და სწორედ ამ ინტერვიუს შემოგთავაზებთ ახლა. მარკ, მადლობა თქვენი დროისთვის. თქვენ კონფლიქტების მოგვარების თემაზე მასტერკლასი ჩაატარეთ. გითხარით, რამდენად მნიშვნელოვანი მიმართულებაა ეს და საქართველოში რამდენად აქტუალურია აღნიშნული საკითხი? მინდა გითხრათ, რომ კონფლიქტების მოგვარების საკითხი ისეთივე აქტუალურია საქართველოში, როგორც მთელ მსოფლიოში. იქიდან გამომდინარე, რომ კონფლიქტები ყოველდღიურად წარმოიშობა და ეს სოციალური ცხოვრების ყოველდღიურობას წარმოადგენს ფაქტობრივად. ამ საკითხს ჭირდება მენეჯმენტი და ამ მენეჯმენტსაც სწორი მიმართულება, რათა ეფექტიანი იყოს საბოლოო შედეგი. საჯარო შესყიდვებში მოლაპარაკებისა და კონფლიქტის დაძლევის მნიშვნელობაზე რომ ვისაუბროთ. ზოგადად სახელმწიფო შესყიდვებში პრობლემები ჩნდება მაშინ, როცა ორივე მხარის მიერ მოლაპარაკებისა და კოოპერაციის პირობებზე ვერ ხდება შეთანხმება. სწორედ ასეთ შემთხვევებში არის აუცილებელი და დროული, რომ მოხდეს კონფლიქტის მენეჯმენტი, რათა საბოლოოდ ორივე მხარის ინტერესები იყოს გათვალისწინებული და პრობლემას უმტკივნეულოდ მოგვარდეს. რადგან სახელმწიფო შესყიდვებზე დავიწყეთ საუბარი, აქვე გკითხავთ იურიდიული მომსახურების სახელმწიფო შესყიდვებზეც. ამ მიმართულებით გარკვეულ ხარვეზებზე საუბრობს ქართველი იურისტების ნაწილი. თქვენ როგორ ფიქრობთ კონკრეტულად ამ კუთხით და ზოგადადაც? მიკერძოება და რაიმე სახის პრეფერენციები რამდენად მისაღებია სახელმწიფო შესყიდვებში? თუ შევხედავთ მაგალითად გერმანიას, დაახლოებით 100,000 ევრომდე ღირებულების სერვისის შესყიდვა შესაძლებელია ტენდერის ჩატარების გარეშე. ამ თანხის ზემოთ ცხადია არსებობს კონკრეტული სტანდარტები და მოთხოვნები, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს კომპანია. ამით იმ
მისთქმა მინდა, რომ გერმანიაში თითქმის საქართველოს მსგავსი მდგომარეობა. Არის გარკვეული კომპანიები, რომლებიც ვერ აკმაყოფილებენ მოთხოვნებს და შესაბამისად პრივილეგირებულ მდგომარეობაში არიან. Ზოგადად საქართველო იქნება ის თუ გერმანია, ევროპული ქვეყნები ერთი კანონის მიხედვით, ევროკავშირის სამართლის მიხედვით უნდა მოქმედებდნენ და რეგულირების საერთო სტანდარტი უნდა არსებობდეს. Რაც შეეხება პრივილეგიებს, ეს ცხადია დაუშვებელია, თუ რომელიმე კომპანია მოთხოვნილ კრიტერიუმებს არ აკმაყოფილებს. Მოდით დავის გადაწყვეტის ალტერნატიულ მეთოდებზეც ვისაუბროთ, კონკრეტულად კი ბიზნეს დავებში მედიაციის როლზე. Мы ვფიქრობ, რომ მედიაციის უმთავრესი უპირატესობა ის არის, რომ მისი გამოყენება შესაძლებელია კონფლიქტის წარმოშობის საწყის ეტაპზე. მოგახსენებათ, ნებისმიერ კონფლიქტს განვითარების რამდენიმე საფეხური აქვს და რაც უფრო ადრეულ საწყის ეტაპზე მოაგვარებ მას, მით უფრო იაფი, ეფექტიანი და დროულია ის ყველა მოდავე მხარისთვის. Раз გვეთქვით арбитраჟზე, როგორც დავის გადაწყვეტის კიდევ ერთ ალტერნატიულ საშუალებაზე. Რაც შეეხება арбитраჟს, ის მედიასთან შედარებით ერთი საფეხურით შემდეგი საშუალებაა დავების გადასაწყვეტად. განსაკუთრებით ეს ეხება ისეთ დავებს, სადაც საერთაშორისო კომპანიები მონაწილეობენ და დავის არსიც შედარებით უფრო კომპლექსურია. ცხადია, арбитраჟიც, ისევე როგორც მედიაცია, დავის გადაწყვეტის გაცლებით დროული და ეფექტიანი გზა გახლავთ. მიუხედავად იმისა, რომ арбитраჟი შესაძლოა ძვირი დაუძლეს მხარეებს, арбитраჟის კიდევ ერთი უპირატესობა მისი კონფიდენციალურობაც გახლავთ. მოდით ბიზნეს დავებს ცოტა განსხვავებული პერსპექტივიდან შევხედოთ და ვისაუბროთ აღნიშნული დავების გადაწყვეტაში დროისა და მოსამართლეთა კვალიფიკაციის მნიშვნელობაზეც. დროისა და ეფექტიანობის საკითხი საქართველოს სასამართლო სისტემაში კომერციულ დავებთან დაკავშირებით საკმაოდ სენსიტიური თემაა დღემდე. სამართლიანი და ეფექტიანი სასამართლოს ქონა პირველ რიგში აუცილებელია კანონის უზენაესობის არსებობისთვის. თუკი მცირეოდენია ჭიწკი გაჩნდა სასამართლო სისტემის ეფექტიანობაში, ეს მომენტალურად გამოიწვევს ადამიანებში სასამართლოსადმი უნდობლობას და უბიძგებს მათ სასამართლოს გვერდის ავლით გადაწყვიტონ დავები, რაც ჩვენ ძალიან არ გვინდა. ანუ არ გვინდა ის, რომ ადამიანებმა სიმართლის გამოიკვევა და აღსრულება საკუთარ ხელში აიღონ. მეორე მხრივ, ბიზნეს დავების გადაწყვეტის დროში გაჭიანურება უარყოფითად აისახება ბიზნეს გარემოზე და ფაქტობრივად გაარიდებს უცხოელ ინვესტორებს საქართველოს. ეს ლოგიკურიც არის. თუ მე არ მაქვს სასამართლო სიმედი, შესაბამისად დაუცველია ჩემი აქტივები ამ კონკრეტულ ქვეყანაში. მარკ, როგორია სასამართლოს პრაქტიკა მაგალითად გერმანიაში? გერმანიაში ერთმანეთისგან გამიჯნულია სასამართლო, რომელიც კერძო პირებსა და იურიდიულ პირებს შორის დავებს განიხილავს და სასამართლო, რომელიც მხოლოდ ბიზნეს დავებზეა ორიენტირებული კერძო კომპანიებს შორის. პირველ შემთხვევაში სასამართლო ითვალისწინებს კონკრეტულ უფლებებს ფიზიკური პირების მიმართ, რათა ისინი დაცული იყვნენ კომპანიების ძალაუფლებისგან. ასე ნამდვილად არ არის კერძო კომპანიებს შორის დავებში. აქ ისინი თანაბარ საფეხურზე არიან, ასე რომ ვთქვათ, და არცერთი მხარე პრივილეგიით არ სარგებლობს. მე ისეთი დაყოფა მომწონს. ცხადია, ორივე შემთხვევაში სასამართლო კანონის უზენაესობის პრინციპის დაცვით ხელმძღვანელობს. ქუთაისის აეროპორტის მიმდებარე სატრანსპორტო კვანძის მშენებლობა, რომელიც წელს უნდა დასრულებულიყო 2020 წლამდე, გაგრძელდება. ფინანსთა სამინისტრო ფისკალური რისკების დოკუმენტის ბიუჯეტის საბოლოო ვარიანტთან ერთად წარადგენს. კებული შახტებში არსებულ შრომის პირობებს გერმანული კომპანია DMT ჯგუფი შეისწავლის. ბიზნესი ახლები დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. ანაკლის სპორტთან მისასვლელი გზის და რკინიგზის მშენებლობაზე მომდევნო 4 წლის განმავლობაში მთავრობა 271 მილიონი ლარის დახარჯვას გეგმავს. საკანონმდებლო ორგანოში წარმოდგენილი კაპიტალური პროექტების დოკუმენტის მიხედვით 2019 წლის ბიუჯეტში 20 მილიონი ლარია გათვალისწინებული, 2020-ში 75 მილიონის დახარჯვაა დაგეგმილი, 21-ში კი 75 მილიონის ასევე. 2022 წელს ჯამში 90 მილიონი დაიხარჯება სულ პროექტის ფარგლებში 18 კილომეტრი სიგრძის გზა და სარკინიგზო მონაკვეთი უნდა აშენდეს. არაერთხელ გამოცხადებული ტენდერის მიუხედავად კი დამპროექტებელი კომპანია დღემდე შერჩეული არ არის. ამ მიზნით 2018 წლის ბიუჯეტში გათვალისწინებული 11 მილიონი ლარი აუთვისებელი დარჩა.
Kutaisis aeroportis mimdebari satransporto kvanzis mshenebloba ki romelits qopili premier ministris danosebit tsels unda dasrulebuliqo 2020 tslamde gadavadeba. Tavrobis mie parlamentchi tsardgenili kapitaluri proektebis nuskhashive am proektis dafinanseba sored 2020 tslamdia gazareli. Dokumentis mikhadvit momovali tslisatvis amistvis byudzhetchi 5 millioni lari chaido. 2020 tselsats aseve 5 millioni gamoiqopa. Unda aghinishnes rom imdinare tsels satransporto kvanzis mshenebloobisatvis 10 მილიონი უნდა დახარჯულიყო, მაგრამ აუდიტის სამსახურის ანგარიშით ათვისება ამ დროისათვის ნულის ტოლია. Ფინანსთა სამინისტრო ფისკალური რისკების ანალიზის დოკუმენტის წარდგენას ბიუჯეტის საბოლოო ვარიანტთან ერთად აანონსებს, ესეც 2019 წლის ბიუჯეტის გადამუშავებულ პროექტის ნაწილს წარმოადგენს, რომელიც საკანონმდებლო ორგანოში შევიდა. ამ დოკუმენტში ნათქვამია, რომ ფინანსთა სამინისტრო სავალუტო ფონდის ექსპერტებთან ერთად ამ ეტაპზე მის დახვეწაზე მუშაობს, ასევე მიმდინარეობს სახელმწიფო საწარმოების ფინანსური ანგარიშების განხილვაც. სახელმწიფო საწარმოების ვალდებულებების აღრიცხვა და მათი რისკიანობის შეფასების საკითხი აუდიტის სამსახურმა დააყენა. 2019 წლის ბიუჯეტის პროექტის პირველად დოკუმენტზე გამოქვეყნებულ დასკვნაში. უცხოებაში აღნიშნეს, რომ ასეთი საწარმოების გაკოტრების ან გადახდის უნარობის შემთხვევაში ვალდებულებების გასტუმრება სახელმწიფოს უწევს. ამიტომ მისი ანალიზი ფისკალური რისკების ეფექტურად მართვისთვის აუცილებელია. Parkethilsa da Vagzlis moedanze Mitiskvecha parkingis mshenebloobit isev aravin daintereseda. Tbilisis meris mier kidev ertkhel gamotsxvadebul interesta gamokhatvashi kompaniebma monatsileoba ubralod ar miiges. Tbilisis vitsemeris Irakli Khmaladzis gantskhadebit am lokatsiebze aseve Gegeshidzis bagis mimdebare territoriaze arsebobs kompaniebis interesi, magra mimdinareobs molaparakebebi kertso sektortan imistvis, rom meria proekti kompaniebs uketesi pirobebit chestavazos. Rats shekhveba Filharmonis territorias mravoldoniani mitis ქუჩა პარკინგის მოსაწყობად ხმალაძე ამასთან დაკავშირებით აღნიშნავს, რომ ინტერესთა გამოხატვაში მონაწილეობა მხოლოდ ერთმა კომპანიამ მიიღო. ორ სხვა დანარჩენ ლოკაციაზე, რომელიც იყო ვაგზლის მოედანი, ვარკეთილი, ინტერესთა გამოხატვაში წინადადებები არ შემოსულა, შესაბამისად ახლა კომპანიებთან გვაქვს წარმოება უკვე მოლაპარაკებების იმაზე, თუ როგორ შეიძლება კიდევ პირობების გაუმჯობესება, ჩვენ მასივე ვთქვით, რომ ეს არის ძალიან რთული პროექტები. ასევე არის ერთ-ერთი ლოკაცია კიდევ გეგეშიძე, რომელზეც არსებობს კიდე ინტერესი, ამ პერიოდში ჩვენ მოლაპარაკებები გვაქვს კომპანიებთან, რომ გარკვეულწილად რაღაცა ახალი განახლებული პირობებით მოხდეს მათი დაინტერესი. დღეიდან ტყებული შახტებში არსებულ შრომის პირობებს გერმანული კომპანია DMT ჯგუფი შეისწავლის 140 წლიანი გამოცდილების მქონე კომპანია 5 კვირის განმავლობაში კოლეგებთან ერთად, რომლებიც ქართველები იქნებიან, იმუშავებს, რისთვისაც კომპანია სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაახლოებით 50,000 ევროთი დაფინანსდება. ორგანიზაციას ამ დარგში აკრედიტებული საერთაშორისო დონის 75-ზე მეტი ექსპერტი ჰყავს და შესწავლის შედეგად მათ უნდა შეაფასონ, რამდენად არის შესაძლებელი ამ საწარმოში შრომის უსაფრთხოების დანერგვა. ქართული მატყლის კომპანია საკუთარი პროდუქცია ევროკავშირის ქვეყნებში გააქვს. დამფუძნებელი ზაურ კულიევი ამბობს, რომ მათ მიერ წარმოებული პროდუქცია ევროკავშირის სტანდარტებსა და კონტროლის მოთხოვნებს აკმაყოფილებს. ევროკავშირში მატყლის შეტანას კონკრეტული რეგულაცია განსაზღვრავს, რომელიც წარმოებლისგან გამომუშავებელი მატყლის დაცული და დალუქული სახით გაგზავნას პირდაპირ გადამამუშავებელ კომპანიებში მოითხოვს. კულიევის განცხადებით, მატყლზე მოთხოვნა წინა წელთან შედარებით შემცირებულია. კომპანიისთვის მნიშვნელოვან პრობლემას ლარის კურსი წარმოადგენს, რადგან დოლარის გამყარება პროდუქციაზე ფასის ვარდნა გამოიწვია. ქართული მატყლის კომპანიის პროდუქციაზე მოთხოვნა განსაკუთრებით დიდი ბრიტანეთის ბაზარზეა. ახალციხის კოოპერატივი კოდის თაფლის ნიმუში კი გერმანიის ბაზარზე გაიგზავნა. კოოპერატივის წარმომადგენელი გიორგი მერაბიშვილი ამბობს, რომ თაფლმა წარმატებით გაიარა ტესტირება და ის ევროკავშირის სტანდარტებს ქუთაისის აეროპორტის მიმდებარე სატრანსპორტო კვანძის მშენებლობასთან დაკავშირებით საუბრისას აღნიშნავს, რომ გაივლის ამ სტანდარტებს და ორ წელიწადში პროდუქციის ექსპორტზე გატანა უკვე ინტენსიურად დაიწყება. კოოპერატივმა ნაბამბარმა წითელი ტკბილი კარტოფილის პირველი სატესტო მოსავალი აიღო. ნაბამბარის წევრები ამბობენ, რომ წითელი კარტოფილის ტესტირებამ გაამართლა და ტკბილი კარტოფილის დათესვის პროცესი ავსტრალიელ ფერმერებთან თანამშრომლობით არის განხორციელებული. იმასაც განმარტავენ, რომ მომავალ წელს ავსტრიელებთან ერთად 10 ჰექტარზე ტკბილი კარტოფილის წარმოებას გეგმავენ და საშემოდგომო ხახვსაც აწარმოებენ. კოოპერატივმა ტკბილი კარტოფილის მოყვანა ფერმერთა ასოციაციის და ავსტრიის განვითარების სააგენტოს დახმარებით ავსტრიაში სასწავლო მიზნით ვიზიტის დროს გადაწყვეტეს.
Գորի սաներգեն մեղուրն է ուպաշիկի չիտա կարտվիս գուպերնատորմա գյորգի խոջևանիշվիմա ախալ գազրտեպտան կամարդա շեխոտրա գուպերնատորիս ադմինիստրածիիս ինպորմացիտ, արա վորմալուր գարեմ շիշեղոտրադա Հելովշիկի գարեմ ու աջրեպմա ակցիա գամարդ է սպեկտրիս ինպորմացիտ, կախետի սխադասխան մունիցիպայտետ է բիտեն չասում ավաջրեպս, թելավիս մերիզ է դամխադուլովիս ամսախուրիս արոմատգենլաբի, վաջրեպիս ուպլեպս առածլեպն, Արցմետի արցնակլովիկ ախետի դան, ակցի դան դա գարևաջրովի դան, իրդապիր ախալ սուրնելև շի վինացլոտ, ախալի սունամուս գացնովի դան, ջր էրդիկ ուրաց արգասուլորով մեր է սունամողդած արմոգիտ գինոտ, իսից իսի պարիս մաղազի Դաշակրոլի նուշի հեյլոտրոպի, ժասմենի, պորտոխալի, պեոնի, մանդարինի, խոլապերմա աման էրդ վլակոնշի մոյի խարատավի, գրիլի դա շուշխունը նոտեպիտ կաջերեպուլի, կարվենի սախելցոտեպիտ, դանս մա պուլ է ու կե սակարտոլոշիա։ Սունամս արդգենա իսետիվ է հայրովանի դա արոմատուլի իղո, ռոգորից կարմենց էս ծլեմիսց ինձ արմոյետքինա։ Իսի պարիս մարգետինգ իստետա սազուգադեպստեն ուրդի էրտովիս Սամսախուրիս խամծղոնելմա խատիա շամուգիամ, պրեզենտացիա Դան մաբուլ, անո ին մայ բաբլ ասե իտարգնումը դա ալբատ մի ուղթիտ էկստերիերի ծրատովարիս եսետի հայերովանի դա եսետի սապնիս բուշտայվի տրատգանած ես արիս սունամո կալբատանում սիսոմսը սակութարի սամկարովակց, ռոմելից սակութար լամ Եմ գոնի ջերջերովից սունամը գուածելովս ամիսաշուալ է, բաս իսհետի մումաջատով է բելի արոմատիով։ Սպեցիալ որատ ամդղիսպիս Սակարտոլոս Անա Մարիա Իսիպի, կոմպանիա բոգարդիս չկուպիս ռեգիոնալուրի էքսպորտ մենեջերի Սապրանգետի տանեցույան։ Արվենիս դանսմա բուլ է ուգ է Սակարտոլոշիա, ռոմլից արմատեմիս իստորիած ատասխրաս օրմուստը խուտից լիդանի խեպս սատավես, մադամ կարվենի կախովտ կալբատոնի ռոմլից կմնի դա Սամոս ծելիան գամխտարի, սիպրի պանակո� Արազուս բեգուրնատ ու եսի դավից գովիտի ճակմիանը բիս տղեմանդելի գմիրիս ծարդգենաս, թվարես մի օր եմ խարը ակուս, խարեր ոմասած վերուխ է դավտ։ Արջևանի չու են զիամ, թվարիս էրդ մխարեզ է վիկոտ օրիենտիրեպուլնի, ռուբրիկիս գմիրիս ասեղ մուկլ է ծերիլի դանդա
ვინთვარა მანანა მაჯგალაძე ამალაპარაკებდა ამუთენი ამ თვარეზე თეატრზე და რეალობაზე როცა მთელი სამყარო თეატრია ეკა მაზმიშვილი კოტე მარჯანიშვილის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის მართველია იგი დღევანდელი საქმიანების რუბრიკის ობიექტივში და სწორედ მას ეკუთვნის ინტერნეტ ბლოგი გზაზე ანუ თეატრზე რომელთაც მთვარის მეორე მხარის დანახვა არის შესაძლებელი. ეკა მაზმიშვილამდე მისასვლელი გზა დარწმუნებული ვარ მანანასაც და ედგარ ყაზახაშვილსაც თეატრთან მიიყვანდა, მაგრამ როგორ მივიდა თვითონ ეკა საქმიანობის რუბრიკის გმირობამდე, ამას მანანა მანჯგალაძე გვეტყვის. დიომშვიდობის. თუ კი თეატრამდე მივიდა შემთხვევით, თუ კი სოროსის ფონდში მივიდა შემთხვევით, ჩემს გადაცემის რუბრიკაში არ მოხვდა ის. ანუ შენ შემთხვევითობა შეკრებელი. არ არის შემთხვევითობა, ეს სოლობის ნიშანი დაждდა საქმიანზე. კი, სულყოფილი საქმიანია ეს ადამიანი, თავისი ყოველდღიურობით, რომელიც მისთვის არ არის რუტინა სხვათაშორის, პირიქით ყოველდღიურობა არის მისთვის ყველაზე დიდი გამოწვევა და საინტერესო თემაც. რა გამო თვითონ იგონე სამ გამოწვევებს, ანუ ნახე რეები თქვი, თეატრი, სოროსის ფონდი, ეკას გაშემო უამრავი, ხო, რაღაცა, ხო, არაფერი. კი, მაგრამ ეს ყველაფერი ტრიალებს, კი, მის ირგვლივ ტრიალებს, თან ამას ყველაფერში, ყველაფერს აკეთებს ძალიან წნარად, მშვიდად. აი წარმოიდგინეთ, რომ თეატრში, სადაც აი ესეთი ბობოქარი ხალხი მუშაობს და პრაქტიკულად ცხოვრობს, ის ხმის აუწევლად მუშაობს. ხმის ტონალობასაც კი არ უწევს. აი ესე მუშაობს ფუსფუსით, ფუსფუსით. რა მითხარი? ოდესმე ვიდრე საქმიანებს მოუბრუნდებოდი ეკა შეგიფასებია თუ არა პირადად მანანა მანჯგალაძეს როგორც მენეჯერი სხვათაშორის მე ჩემს აი წაგიღო აქ კენ ეკას პიროვნება მადრე რაღაცა განსხვავებული ძირითადად ხომ ადამიანები რომლებიც ეკრანზე ჩდებიან რაც ოფიციალურ განცხადებას ხანაირად აკეთებენ ხო რაღაცა ესეთი შაბლონივით არის პირველი რაზეც აი ყურადღება მიიქცია ეთყობა ეს რაღაცა ჟურნალისტის პურიც არის ამაზე გამახვილი რაღაცა ხანაირად აწყობდა ტექსტებს სიტყვებს წინადადებებს და ისე გადმოცემდა თავის სათქმელს მე ვიზუალითად ძალიან რაღაცნაირი სახასიათო იყო და აბსოლუტურად ესეთი სიმშვიდე მოქონდა ყოველთვის როცა საუბრობდა ეთერიდან. ხო, ეკრანიდანაც იგრძნობოდა ეს თემა და თან ძალიან კარგად ჩანს რომ საქმისადმი დამოკიდებულება იყო მისი ძალიან ისეთი განსხვავებული, აი უდგებოდა რაღაცა ეს სიყვარულით ამ საქმეს. ეს ყოველფერში ჩანდა. მაშინაც კი როცა არ ვიცნობდი ეკას. მე დღეს ეკასთან ძალიან კარგი ურთიერთობა აქვს, შევლია ვთქვა რომ ჩემი მეგობარიც არის და არ არის დღე როდესაც აი მისი გაკეთებული საქმით არ ხთოვანდე ხო? იმიტომ რომ ყველაფერი ისწავლა თავისით, ყველაფერი გადაიტანა საკუთარ თავზე, შეცდომებით, მართალია მას ჯობდა სხვის შეცდომებზე მესწავლაო, მაგრამ ამ შეცდომებით ისწავლა, გამოასწორა და საუკეთესო შედეგი დადო. დღეს მას ისეთი ფესტივალი აქვს, აი ამ 10 წლიანი მუშაობის შემდეგ, როდესაც თავისუფლად შეუძლია თქვას, რომ ეს ფესტივალი იმდენად პრესტიჟულია, რომ აქ მოხვედრა არის უკვე ყველასთვის პრესტიჟული. ძალიან ისეთი ცნობილი ვარსკვლავებისთვისა და ცნობილი დასებისთვისაც კი. მან შეძლო 10 წელი არ არის დიდი დრო, თუმცა ამ ყველაფერს წინ უძღოდა რა თქმა უნდა ქართული თეატრის დიდი ბექგრაუნდი, ხომ ეს ძალიან დიდი ბრენდია, ხო, ამას რა თქმა უნდა ზურგს უმაგრებდა მას ეს ბრენდი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ორგანიზება ამ ყველაფრის შეძლო მოახდინო არის ხო, ვერც ერთი ბრენდი ვერაფერს დაგიდევს თუ ის უნარები არ აღმოგაჩდა, რაც კი, და როცა თამასა გაგიმაზე რომ აი ყოველთვის გამოწევა შენი არის ის რომ ყოველთვის აწიო თამასა. წელს ხა ბარიშნიკოვი იყო მისი თქვა. კანიოკი ასე რო გადაჭალი ხო. მითხარი, რა უნარები გამოარჩევს ჯამში საბოლოოდ მაზმიშვილს, ანუ გულისხმობ რომ ეს 10 წელია, რომელიც ვთქვათ, მთელი საზოგადოებისთვის ხელის გულზე დევს ამ ფესტივალიდან გამომდინარე, მაგრამ ფაქტია, რომ ეს არის გამართული მენეჯმენტი, ეს არის ურთიერთობის დაალაგება, მიღმა ძალიან ემოციური ადამიანისა ისეთ სამინისტროებთან, როგორიც არის კულტურის სამინისტრო, ფინანსთან სამინისტრო. ის ამ უთმეტეს როცა იცვლება, თავობები იცვლებია პირველი პირები და ხო. აქ სტაბილური განვითარება მან უზრუნველყო რა. ეს არ არის რაღაც ჩაურობი ამბავი. მე ხალხს კითხე კიდეც, რომ როგორ ელაპარაკებია ესეთი სტაბილური არაფინანსური მდგრადობის დროს, აი ესეთ ვარსკვლავებს, ხო? ძალიან ჩვეულებრივად, მე ვერ ხედავ ამაში პრობლემასო მითხრა. მართლა ვერ ხედავ. ეს იმდენად მისი შინაგანია და მისეულია, რომ მოთყობა ვერც ხდება, რომ მითხრა, აი მაგალითს მოვიყვან, ნათელა ურუშაძე იყო ესეთი ძალიან მაგარი თეატრმცოდნე და ერთხელ მოყვა, რომ ელენე ახვლედიანთან მივედიო და ელენე ახვლედიანს მეტყოლების უნერი ისეთი კარგი არ ქონდა რუსული, ფრანგული, ქართული, ყველაფერი არ ხატავდა, ხა
და სულ უკვირდა, როდესაც ადამიანი კარგად საუბრობდა. ეს იყო მისთვის რაღაცა მიუწვდომელი რამდა. ისე მოხდა, რომ ვილაპარაკე 10 წუთი გაუჩერებდა, ვერ მომიტრიალდა და მითხრა, რომ ნათელაო, როგორ კარგად ლაპარაკობდა, რატო ვერ ხატავო? ესე იგი მისთვის ლაპარაკი და ისტო. აი ეკასთვისაც, აი შედარება თუ შეიძლება გავაკეთოთ, მისთვის იმდა ჩეულებრივია, რომ ეს კომუნიკაცია ქონდეს ადამიანს, რომ აი რო ვკითხე, აი რა პრობლემა აქვს, რა სირთული არსებობს, აი ვერც კი წარმოიდგენ, აქ შეიძლება და რაღაცა რთული ყოფილიყო. არა, ადამიანები არსებობენ, რომლებიც კომუნიკაციას საერთოდ ვერ ხო, ვერ ფლობენ ამას. არა, ამ შემთხვევაში ყველა ძალიან მნიშვნელოვანი თვისება, რომელიც მას გააჩნია, ეს არის გუნდის შეკრება. აი გუნდი, სტაბილური გუნდი, რომელიც მის ირგვლივ არის და ამბობს კიდევაც, რომ აი ეს არის გუნდი, რომელსაც მე თას გადავდგამ. და ასეც ხდება ხშირ შემთხვევაში. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ხშირად არჩადან, არსაუბრობენ, კადრს მიღმა არიან, სცენის მიღმა, მაგრამ მართლა საოცრებებს აკეთებენ და რა თქმა უნდა, ნუ ლევან წულაძე, რომელიც მისი თავისუფლების მთავარი გარანტია, ის ამიტომაც არის თეატრში. დიდი ალბათობით რომ არის ლევანი, ეკაც არ იქნება ამ თეატრში. ხო, ეს რაღაცა პანდემია ძალიან, ხო, ძალიან სერიოზული. სულ მაინტერესებს. ეს რაღაცების დამთხევა მოხდა ერთი სიტყვა. ეს ყველაფერი იქნება მორიგ საქმეანში, მაგრამ ყოველთვის მაინტერესებს რა შეურჩიე სათაურად შენ გმირს ამჯერად. იცი რა, ჩემთვის ეკა არის იდეალისტი. ის არსოეს არ ლაპარაკობს თავის პირად პრობლემებზე, არც ამ სიუჟეტში გამგვიმახვილებია ყურადღება, მაგრამ მას შეძლო ძალიან დიდი რაღაცის დამარცხება. და იმდენად გადააფასა ეს ყველაფერი, რომ მისთვის მაინც ცხოვრება მშვენიერიც არის, საინტერესოც არის. იდეალისტია. ეს არის, კი. ის არის გამოუსწორებელი იდეალისტი და რაც თავი აი მენეჯერი ასეთი თვისებით არის, იშვიათი რამ, ხო? ხო, ეგრე. ეკა მაზმიშვილის ისტორიით დავთქვეთ, მანა მანჯგალაძის კიდევ ერთი საქმიანი. სულ მალე დაგიბრუნდებით. ლილა ლაქიმენის საკუთრება და როგორც ჭეშმარიტი მენეჯერის ოჯახის სრულუფლებიანმა წერმა ზუსტად იცის, რომ შედეგისთვის, სიამოვნებისთვის და გამარჯვებისთვის პირობები შეიძლება შექმნა. გარბენი ვაკის პარკი, ნაცნობები და ფიქრი, რა არის გასაკეთებელი დღეს. დღევანდელობის ცხოვრება ყველაზე მეტად მოსწონს, როგორც ამბობს, დიდი მიზნები არასდროს ჰქონია. ბავშვობაში ექიმების შვილის მთავარი მიზანი იყო არ გამოსულიყო ექიმი და მიიღწია. დედასთან ერთად გადაწყვიტა ხელოვნების ისტორია ესწავლა, ისწავლა თბილისში, პრაღაში. ხელოვნებასთან ერთად დამოუკიდებლად ცხოვრების სწავლაც მოუწია. მიზნებში კი გაწერა, რომ მთავარია ზედმიწევნით აკეთო ის, რაც გევალება. უნდა მოითხოვო დისციპლინა და პირველ რიგში საკუთარი თავისგან, ოღონდ როგორც დედამ კატეგორიულად გააფრთხილა, არასდროს აუმ ახლოხვას. მე არა ვარ ესეთი, რაც არნა უცნაურად შეხეთ, ესეთი მიზნის ადამიანი არა ვარ საერთოდ. მაგრამ მე ვარ როგორი ადამიანი, მაშინ რატო ვაკეთებ ხო საერთოდ, რატო მუშაობ, რატო ვაკეთებ საქმეს, რაც მე მგონია რომ მიზანი არის ის, რაც გევალება, ან ის, რასაც დაივალება, როგორ გითხრათ, უბრალოდ იქ სადაც ხარ, ის იყოს ძალიან კარგად. ყოველდღიურობაა ყვავილებიც, მათზე ზრუნვა არანაკლების სიამოვნება და პროცესია. ახლა ივაზა საშემოდგომო სამუშაოებს მორჩება და საქმეს დაიწყებს, ფოსტას გახსნის და იმ უამრავ წერილს ნახავს, სადაც მისამართად მითითებულია მარჯანიშვილის თეატრი. იძახიანო შემთხვევითობა არის, რაღაცა კანონზომიერება, არ ვიცი, შეიძლება, მაგრამ შემთხვევითობა ძალიან ბევრი იყო ისეთი, რომელმაც განსაზღვრა, აქ ვიყო თუ იქ ვიყო, მაგრამ ის, რომ ამ სფეროში, კულტურაში უნდა ყოფილიყავი, ეს რა თქმა უნდა, ეს კარგად ვიცოდით. ყოველდღიურობაა გზა თეატრისკენ. დიდი პრივილეგია აკეთო ის, რაც გიყვარს, ქსიამონებს და მიგიხარია. შესაძლოა ესეც შემთხვევითობაა, ისე როგორც შემთხვევით მოხდა სორუსის ფონდში. მაშინ სახლებში არც ინტერნეტი და არც კომპიუტერი არ იყო და პოსტის სანახავად მივიდა. მივიდა და დარჩა. აღარც ნიუკასლის უნივერსიტეტში წასულა სასწავლებლად და აღარც ცენტრალური ევროპის უნივერსიტეტში სამუშაოდ. არ და შემოთავაზებები ჰქონდა. ის სოროსელი გახდა. ფონდის ხელმძღვანელობამ კულტურის სფეროს კოორდინატორობა შესთავაზა. დღეს ვთვლის, რომ ფონდში ისწავლა ყველაზე მთავარი და არსებითი. აი, რასაც ქვია მენეჯმენტი, აი ქვისტავლა ნამდვილ წარმოდგენა არ მქონდა, ხა რა უნდა მცოდნო და აბსოლუტურად არაფერ და იქ მასწავლეს ძალიან ბევრი რამე. ის რამაც ძალიან, ნუ აი ხა პირველი რაც იყო, არასდროს არ დამოუსწრებ, როდესაც რაღაც ამიხსნის, როგორ უნდა, რაც მთავარია მენეჯერისთვის, როგორ რო უნდა იცოდე, როდის თქვა უარი და როგორ უნდა თქვა ეს უარი. ეს ცოდნა ყველაზე გამოსაყენებელი აღმოჩნდება იმ დღის შემდეგ, როცა თბილისში ჯორჯ სოროსი მორიგი ჩამოსვლისას დაუძახებს და ეტყვის: დროაო. მაშინ ვერ მიხვდა, მაგრამ მე გაანალიზა, რომ ეს ბიძგი მის ცხოვრებაში იყო ყველაზე მნიშვნელოვანი. ერთ-ერთ ესეთ ჩამოსვლაზე, ერთ-ერთ სტუმრობაზე ჯორჯ სოროსი მომიტრიალდა და მიცხა, რომ მოდიო შენო აქო, შენო მოაქო, რამდენი ხანია ხედავ, დიახ, მეუბნები და რააც მიხარია, ხა მგონია რომ ამას ვღავ, შემაქებს. მე მგონიო, დროაო, რო დატოვე სადგილი და წახვიდეთ და მოუკიდებელ ცხოვრება დაიწყო.
დამოუკიდებლობა თეატრალური სარდაფიდან დაიწყო და 18 წელია გრძელდება. არ და გადაწყვეტილება სპონტანურად მიიღო. თუ ოცნებები შეიძლება კონდეს და ახდეს, ეს მისთვის სარდაფის წლებია. ძალიან ზედაპირულად დავთანხმდი, მე მგონი, იმიტომ რომ აჰა, ვაინტერესებდა აბარა, როგორ უნდა იყოს თეატრი, მაგრამ სულ აი ეს კიდევ კარგი ხანდახან ზედაპირულობა ძალიან კარგია. Мере садхац დაწერს თეატრში მხოლოდ ამ თავისუფლების გამო ვარ. თეატრში მხოლოდ ლევან წულაძესთან ერთად ვიმუშავდა 100 დღემდე. მისი თავისუფლების მთავარი გარანტი ლევან წულაძე და ის გუნდია, რომელთან ერთადაც ჯერ ყველაზე ექსპერიმენტალურ თეატრალურ სარდაფში, შემდეგ კი 90-წლიანი ისტორიის მარჯანიშვილის თეატრშია. აქაც გარემოა ჩვეულებრივი და საერთოდ აქ თათბირი თათბირს არგავს, დირექტორი დირექტორს, სამუშაო კაბინეტი კაბინეტს. რა გევალება აქ? აი ახლა მოდი რა ვიცი, ძალიან ბევრი რამე, ადმინისტრაციის მართვა, ფინანსების მართვა, საერთაშორისო პროექტები, განვითარება, შემოქმედებითი რაც არის, ყველაფერს ხელი შეწყობა, ყველა ციხის თქვა მუშაობის კონტროლი და აი ორგანიზება ამის ყველაფრის, ყოველდღიური თემები, არსებობს რაც განსაკუთრებული ივენთები, დარბაზი როგორ არის, მუზეუმი როგორ არის, მაყურებელი, ანალიზი, ძალიან ბევრი რამე. კიდე რომ იყოს გამარჯვებები, სიახლე და მოძრაობა სწორად უნდა დაგეგმო. უნდა ყავდეს გუნდი, რომელმაც იცის რა, როდის და როგორ აკეთებს. თეატრს არ უყარს ქაოსი, აქ ყველას თავისი დრო და ადგილი აქვს. ყველა პრემიერა გამოცდასავით არის, რომელიც იმავდროულად ჯადოქრობაცაა. დაჭი კოტვალიშვილის საქმეში რაც არ უნდა, მე ვიძახო რომ ოხ, მეც ვიცი, გამორიცხულია. ის როგორ დეკორაციას აგებს დღეს, ეს არის წარმოუდგენელი, რომ მე რამე ვიცოდი. მე ხო არ ვიცი აი როგორ მუშაობს სცენის სამსახური ყოველ დღე, ხო აი განათება ჩართო თაზომ ან ჩართო გელამ და სულ ეს არის ხო? განათება პულტი, კი, პულტი რო უნდა ქონდეს იდეალური და ყველაზე კარგი ხარისხის, ეს ვიცი და ამიტომ ეს უნდა მე უზრუნველყო. თეატრი არის საათივით მექანიზმი. თეატრები დღეს მაყურებლის სიმწირეს უჩივიან. მარჯანიშვილის არც ერთ სცენას ეს საფრთხე არ შექმნია. თეატრი ღიაა ყველა თაობისთვის, შესაბამისად რეპერტუარიც მორგებულია ყველა თაობის ინტერეს. აქ დგამს დამწყები რეჟისორი, დგამს სამხატვრო ხელმძღვანელი და მუშაობს მაესტროც, პირობებს კი ქმნის მენეჯერი. ხშირად ამბობს, რომ შემოქმედებით თავისუფლებასთან ერთად თეატრი მათემატიკურ სიზუსტესაც ითხოვს, ხო და დათვალეს. იყო პერიოდი, როცა რეპერტუარში სადღაც სამივე სცენაზე 40 და მეტი სპექტაკლი ჰქონდა. თეატრი ამას ყოველთვის მკლავდებოდა საკმაოდ კარგად, 61%-ია დასწრება. ამას ვითვლით. კი, აუცილებლად ვითვლი ამასაც, იმიტომ რომ ეს არის ის თუ რამდენად მნიშვნელოვანი ხარ შენ დღეს საზოგადოებისთვის. მან შეძლო თეატრში შეექმნა სამუშაო ატმოსფერო, შეექმნა და შეინარჩუნებინა პროფესიონალთა გუნდი, რომელიც თეატრის გარდა წელიწადში ერთხელ აწყობს დიდ თეატრალურ საერთაშორისო ფესტივალს. 10 წლის შემდეგ ფესტივალის დირექტორი თამამატყვება ქალაქის მაშინდელი მერის ინიციატივით დაწყებულ ფესტივალზე და იმ პირველ შეცდომებზე. ახლა უკვე ვიცით, როდის უნდა გამოაცხადოთ პროგრამა, როდის რა უნდა გავაკეთოთ, ტექნიკურად რისთვის მზად ვართ, რისთვის არა ვართ, ვის ველაპარაკოთ, ვის არ ველაპარაკოთ. ფესტივალ დღეს იმდენად ცნობილია, რომ აქ მოხვედრა პრესტიჟულია. აღადგას მხოლოდთა შორის. პლეილისტში ვარსკვლავები და მსოფლიო დონის დასები შედიან. დღეს უკვე თამამად ვაჭრობს. ისიც ისწავლეთ. სასტუმროს როგორ დააკლებინოს სპონსორი, როგორ დაარწმუნოს, რომ მაგარი საქმის თანამონაწილე იქნება. უარი როგორ უთხრას. ძალიან დიდი ვარსკვლავები ყავდა. ჯონ მალკოვიჩი იყო, ჩემი საყვარელი ნეკროშუსი იყო სამჯერ, პიპოლ დელბონო, აკრამ ხან დანს კომპანი, ბაჩევა დანს კომპანი, ძალიან დიდი სახელები. სილობს თამასა არ დაწიოს, 4 წელი ელოდა და მაინც შეძლო ლეგენდა თბილისში ჩამოეყვანა. ბარიშნიკომა არ იცეკვა, მაგრამ თქვა, როც კი წაიკითხა და მხოლოდ მინიმალური მოძრაობებით აჩვენა, რომ ის სხვა განზომილებიდანაა. გასტროლები პროცესის კიდევ ერთი ნაწილია, სადაც გამარჯვება სხვანაირად გრძნობ. როცა უცხო ტომელი გეუბნება, შეხედე ეკა, ეს ტრიუმფია და დაიმახსოვრე. მერე შეიძლება ადამიანმა, რომელმაც ყველაზე ვერაგი დაავადება დაამარცხა და პროფესიათ ექცა შიშების დამარცხება, დაჯდეს და გამარჯვების გამო იდიროს.
დაბრუნდება გასტროლებიდან, ფესტივალიდან, თეატრი და იწყებს ფიქს, როგორ განახორციელოს ლევანთან ერთად თეატრალური ქალაქის იდეა, ან როგორ უნდა იყოს მომავალი ფესტივალი. ისე რომ თეატრში მოუსვლელად ადამიანი ამ პროცესის თანამონაწილე იყოს. ის ხომ გამოუსწორებელი ოპტიმისტი და იდეალისტია. და ყავს ომლი შემძლე გუნდი. Ევროკავშირის ნორმებთან შესაბამისობისთვის არაერთი ფორმის განხორციელება მოუწევს. წელს კი პირველად ენერგეტიკული გაერთიანების სამდივნო ანგარიში მოხვდით. სამდივნომ შეაფასა თითოეული ქვეყნის 9 სექტორი 37 ქვეინდიკატორის მიხედვით, მათ შორის ქვეყნის კანონმდებლობის შესაბამისობა ევროკავშირის ნორმებთან სხვადასხვა სექტორთან შესაბამისობაში. ამ და სხვა სიახლეებზე, რაც ენერგეტიკულ სფეროში არის, ტრადიციულად მარიამ ჩახოშვილი გალდენ დაკარტეს ანალიტიკოსი გვესტუპრა საქმეინტერეს სტუდიაში. მარიამ, დიდამშვიდობა. მოგესალმები. ეს 9 ინდიკატორი რა შეეხება, რა შეფასება მივიღეთ და რა სიახლეები გვაქვს ეს სტარტში? დიდამშვიდობა. 2016 წლის ბოლოს რომ მოვაწერეთ ხელი ევრო ენერგო გაერთიანების ხელშეკრულებას, მაშინ პირველად რატიფიცირება ჩვენ პარლამენტმა გაუკეთა 2017 წლის საფხულში და მაშინ პირველად გამოქვეყნდა ანგარიში საქართველოს შესახებ, სადაც უბრალოდ მოცემულობა იყო, საიდან ვიწყებდით. და თეორიულად ახლა ერთი წელი არის, წელსაც ცოტა მეტი არის გასული მას შემდეგ, რაც ენერგო გაერთიანების წევრები ვართ და მოხდით უკვე წევრი ქვეყნების განხორციელების ფასების ანგარიში. ეს ერთი ანგარიში არის, ანუ ევროკავშირმა გააკეთა ენერგო გაერთიანება, რომლის წევრებიც არიან არამარტო ევროკავშირის ქვეყნები, არამედ სხვა წევრებიც, მათ შორის საქართველო, სხვა 8 ქვეყანასთან ერთად და ამ გაერთიანებაში გაწევრიანებით საქართველომ აიღო ვალდებულება, რომ საკანონმდებლო ცვლილებებს მიიღებდა და ქართული ენერგეტიკული ბაზარი იქნებოდა შესაბამისობაში ევროკავშირის ნორმებთან. ეს გაერთიანება და ეს ნორმები არ ეხება მხოლოდ ცალსახად ელექტროენერგიას ან ელექტროენერგიას და ბუნებრივ გაზს, აგვაქვს სხვადასხვა სექტორი ჩამოთვლილი, მათ შორის გარემოს დაცვა, კლიმატი. მოცულია მთელი ინდუსტრია, შეიძლება ითქვას. შეიძლება ითქვას მთლიანი ინდუსტრია, მათ შორის რასთანაც შეიძლება იქონდეს კავშირი, არის მთლიანად მოცული. მათ შორის ენერგოეფექტურობა, რომელიც ცალკე აღებული არ არის მხოლოდ ენერგეტიკასთან დაკავშირებული საკითხი, ის ეხება არაერთ საკითხს. მათ შორის სამშენებლო სექტორს, გარემოს დაცვის ნორმები ეხება ინდუსტრიას და ასე შემდეგ. ანუ რეალურად ეს ცვლილებები, რომლებიც განხორციელდება სხვადასხვა ვადების მიხედვით, რომელიც აგრეთვე გაწერილი გვაქვს, ეხება არამარტო ელექტროენერგეტიკის სექტორს, არამედ მთელს მომიჯნავე სფეროს. მომიჯნავე და არამარტო მომიჯნავე სფეროს. აჩვენე ხაბა ჩვენ შეფასებას, რომელიც ამჯერად მივიღეთ. დღეს სადღაც ჩამურათ რო ავიღოთ, დაახლოებით 23-24% არის შესაბამისობა საქართველოს კანონმდებლობის ევროკავშირის ნორმებთან. ეს ნიშნავს, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა გადავდგათ რიგი საკანონმდებლო ცვლილებები და არა მარტო, ანუ რეალურად უნდა განხორციელდეს ეს ცვლილებები, რა მიუახლოვდეთ იმ ნორმებს, რომელსაც გვთავაზობს ევროკავშირი. ეს ერთწლიან პერიოდში ეს 23% დამაკმაყოფილებელი შედეგია თუ ცუდი შედეგია და სწრაფად ჭირდება პროგრესი ამ ქვეყნებში? გვაქვს რომ ეხლა ვიწყებთ. ანუ უმეტესად მომზადებული არის საკანონმდებლო დრაფტები, ანუ პირველადი მასალა და ველოდებით მის მიღებას. ვადები, რაც გაწერილი ქონდა, არა
ფერში გადაცდენა არ გვაქვს. 2018 წლის ბოლოს გვაქვს ესეთი სუყე ნაბიჯები გადასადგმელი, კანონი უნდა დაიწეროს ენერგეტიკის შესახებ, ენერგოეფექტურობის შესახებ, განახლებადი ენერგიების შესახებ. ეს არის პირველი ვადა, რომელიც იმედია დაწერილია, თორე ერთ თვე დარჩა. დაწერილი არის უბრალოდ განხილვა დაკავშირებით პარლამენტში, რაც აზრთა სხვადასხვა რაც გამოიწვია. თუ კი წელს ამ საშემოდგომო სესიაზე ეს პროექტი არ იქნება მიღებული, ამ შემთხვევაში გამოდის, რომ ვადებს არ ღვევთ, რადგან 2018 წელს ვასახა. თეორიულად გამოდის, რომ იმ ვადებსში, რაც ავიღეთ ვალდებულება აი ამ ქარტით, რომელთაც გავხდით წევრები, არ ყავთ, თუმცა ყოველთვის ნებისმიერი ვადის გადაწევა ხდება შეთანხმებით. და დოკუმენტში კითხულობთ რაღაც ნაწილებში, რომ შეიძლება რამდენიმე საკითხი გადავადდეს გამომდინარე იქიდან, რომ მარტო კანონის მიღება არ არის საკმარისი, მას მოყვება კანონქვემდებარე აქტები, მას მოყვება განხორციელების გეგმა. ანუ რეალურად მარტო კანონის ცვლილება არ მოგცემს შედეგს, თუ ამას არ მოყვება რიგი ჯაჭური ღონისძიებების, ანუ სამოქმედო გეგმა რა როდის და რანაირად უნდა გაკეთდეს. ეს ყველაფერი პაკეტში თუ არ შეეკრა, შეიძლება ამან ეფექტი არ მოგცეს. და თუ გადავადდა და მე ეჭვებაქვს, რომ გადავადდება, მხოლოდ იმიტომ, რომ მთლიანობაში სურათი გამოჩნდეს და არა მარტო კანონდებლებმა დაინახონ რა ხდება, არამედ ბაზრის მონაწილეებმაც. დღეს რო შემიცვალონ კანონი, ყველას კითხვა აქვს, რომ მე რა ხდება. ჩვენ რეალურად ამ ანგარიშის ასე ვთქვათ, ჩვენი პოზიციონირებას ერთ წელიწადში ვნახავთ, მარიამ, დაახლოებით. თუ როგორ ხდება, ანუ წლიური ანგარიში არის, სექტემბერში გამოქვეყნდა ის და მომავალში. ხო, როგორ ქსიახლები მოხმარებაზე, გამომუშავებაზე, ფასებზე? რა დაუბრუნდა ჩვენ სტანდარტულ თემას, განსაკუთრებული სიახლე სექტემბრის თვეში არ ქონია, გარდა იმისა, რომ ჩემთვის დადებითი ფაქტორი იყო, რომ წელს იმპორტი საიდან განხორციელებული იყო სექტემბერში გადაწყდა ტენდერის გზით. ანუ ეს იცოდა დაახლოებით რამდენი იმპორტი დაჭირდებოდა და ჩაატარა ტენდერი მომწოდებელს შორის, რაც ადრე არ ხდებოდა. ან წელს დაიწყო ეს კომეს პრაქტიკა და რამდენჯერმე განახორციელა ბარტერი აი ამ ინფორმაციის ხარჯზე. ამჯერად რუსეთსა და აზერბაიჯანს შორის მომწოდებელი შეირჩა ზუსტად ამ ტენდერის გზით და შეიძლება ის ფასის კლება, რომელიც იმპორტის ფასში გვაქვს, ამას მივაწეროთ, იმიტომ რომ 4.8-დან შარშან რაც იყო, საშუალოდ 4.2-ზე ჩამოვიდა, რაც საკმაოდ პოზიტიური ცვლილება არის და თუ აუქციონი გვაძლევს ამ საშუალებას, რატომაც არა შვენიერი პრაქტიკაა და ძალიან სხვა ძირითადი მაჩვენებლები ჯამში ძირითადი მაჩვენებლები დაშნებაში არის თუ დაგეგმილი ცვლილება წელს გქონდა, რომ ანუ 10%-იან ზრდას ველოდებოდით წლის განმავლობაში, ეხა სადღაც 7.3% გვაქვს წლიური ზრდა, ანუ ცოტა შენელებული არის მოხმარების ზრდა. ანუ საფხუში ქონდა 10-12%-იანი ზრდები და ასე ვთქვათ, ძალიან შევშინდით, რომ იმპორტის რაოდენობა გაგვექცეოდა ბევრად უფრო მაღლა, ვიდრე დაგეგმილი იყო და შედარებით რა შემცირდა, ეხლა ცოტა დასტაბილიზდება, თუმცა ხან მაინც დაგეგმილ უკვე განხორციელებული და რაც აუცილებლად განხორციელდება ის იმპორტი მაინც მაღალია. თუმცა ხან 9%-ს 4%-იანი ზრდა ჯობია, თუმცა ალბათ უფრო კლიმატური პირობები თარიგან პირობებული და ახლა რა ცრდება უკეთესად. მაგრამ ფასებზე შეგვიძლია რა იმე თქვა? ცხადია, ფასები ყოველთვის გვაქვს. უყურებთ ხოლმე სამ ფასს, იმპორტის ფასსა უკვე გითხარით, რომ შემცირება გვაქვს. ამან ცხადია გამოიწვია ადგილობრივი ფასის შემცირებაც. ადგილობრივ ფასს ჩვენ ვეძახით ESCO-ს საბალანსო ელექტროენერგიის ფასს, რომელიც არის კონტრაქტს მიღმა გაყიდული ელექტროენერგიის ფასი. რომელიც დიდწილად არის ხოლმე იმპორტის ფასთან მიბმული და შესაბამისად ახაც გვაქვს შემცირება და საშუალოდ 4.5 გვაქვს ამ თვეში. და თურქეთის ფასებს მიმოხილავთ ხოლმე, თურქეთში ესეთ სიტუაცია არის, რომ იქ ლირა ხან გაუფასურდა, ველოდებოდით, რომ ფასები ელექტროენერგიაშიც დაიწყებდა მერყეობას და გვაქვს ესეთი ტენდენცია, რომ დოლარში თითქმის უცვლელი არის ფასი დაფიქსირებულია. ეს გამომდინარე არის იქიდან, რომ თვითონ თურქეთის ბაზარი ელექტროენერგიაში დამოკიდებული არის დოლარის კურსი ჩაძენილ გაზის რაოდენობაზე, მათი სუბსიდიების მექანიზმები მიბმული არის დოლარს და შესაბამისად მათი ფასი ასე ვთქვათ დოლარში დაფიქსირებულია, რაც ჩვენი საქართველოს მოღვაწე
ინვესტორების თავდაპირ სიგნალია, იმიტომ რომ თუ ისინი აკეთებენ აქცენტს თურქეთში ექსპორტზე ან თურქეთიდან იმპორტზე და მათ ქონდათ დოლარში რაღაცა ფასის პროგნოზი, ეს ლირის მერყეობა მათთვის არ მოქმედებს და მათ პროგნოზებს არ შეცვლის. მადლობა დიდი. Ну, заинтересовала თქვენი მასპინძლობა, მარიამ ჩახვაშვილი, გალდენ დაგარტის ანალიტიკოსი. ტრადიციულად მარიამთან ერთად ენერგეტიკის თემები მოიხილეთ, ახლა მოკლე რეკლამაზე გავალთ და შემდეგ უკვე ახალი თემებით დაგიბრუნდებით სოციალური დახმარების თემებზე. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. დღეში 33 თეთრი, ეს არის თანხა, რასაც დღეს საქართველოს მთავრობა 125000 სოციალურად დაუცველ არასრულწლოვანსაძლევს. 16 წლამდე არასრულწლოვანებზე თვეში 10 ლარიან შემწეობას საქართველოს მთავრობა სოციალურად დაუცველ ოჯახებს 2015 წლიდან აძლევს. გასულ კვირას თუ არ ვცდები, პრემიერ-მინისტრმა ბამუკა ბახტაძემ წარადგინა ცვლილებების პაკეტი, რომლის მიხედვითაც სოციალურად დაუცველი ოჯახები 16 წლამდე ბავშვებისთვის 5ჯერ გაზრდილ დანამატს, ანუ თვეში 50 ლარს მიიღებენ. ბახტაძის თქმით, ცვლილებები UNICEF-ის რეკომენდაციებს უკავშირდება. UNICEF-ის რეკომენდაციებზე დაყრდნობით ჩვენ შევიმუშავეთ ახალი სისტემა და შესაბამისად ის იქნება ასახული უკვე მომავალი წლის ბიუჯეტში. შემოგვაქვს მნიშვნელოვანი სიახლე სოციალურად დაუცველი 16 წლამდე ბავშვები და მოზარდები და ოჯახები, სადაც ბავშვები იზრდებიან, მიიღებენ 5ჯერ მეტ დახმარებას, 50 ლარამდე ავწევთ ჩვენ ამ სოციალურ მხარდაჭერას. შესაბამისად აღნიშნული ინიციატივა შეეხება ჩვენს 140000-მდე ბავშვს. ცხადია, ფინანსთა მინისტრმა ვანო მაჭავარიანმა თავის კოლეგებთან ერთად დათვალეს და შემწეობის ზრდას დაახლოებით 70 მილიონ ლარამდე თანხა დასჭირდება. ეხლა საინტერესოა, რომ UNICEF-მა საქართველოს ასეთი შემწეობის შემოღების რეკომენდაცია იდეაში ჯერ კიდევ 2012 წლიდან მისცა. მაშინ UNICEF-ს შესავლელი ჰქონდა სამი შესაძლებლობა. ეს იყო 30, 20 და 15 ლარიანი შემწეობების დაწესების შესაძლებლობა. მაგრამ ეს ყველაფერი გასულ კვირას მოხდა. აღჭირდება ალბათ განსაკუთრებული მარჩიელობა, თუ რას უკავშირდება მთავრობის ასეთი გულუხობა საპრეზიდენტო არჩევნების მართველი პარტიის, არც თუ სახარბიელო შედეგი არის ეს ყველაფერი. რა სიახლეები გვაქვს ამ მიმართულებით, ანუ რას ცვლის მთავრობა სოციალური დახმარების წინ წინასაარჩევნოდ? BMG-ს რეპორტიორმა თათია ჩაფიჩაძემ უყარა თავი იმ კომენტარებს.
ეფექტებს, შეფასებებს და ინფორმაციას. საბოლოო შედეგი როგორი არის ამ გადაწყვეტილებისა, ვინ რამდენსმე იღებს წინასაარჩევნო დაპირების მიხედვით მომავალი წლიდან უკვე დანამატ, სწორედ ამას არ გოდა თათია და ის ახლა პირდაპირ ეთერს შემოგვიერთება ამ ცვლილებების საერთო ინფორმაციით. თათია, დილამშვიდობის და გისმენს. ანა, ჩვენ რა თქმა უნდა მოვიკითხეთ ბახტაძის ინიციატივის დეტალები და გავარკვიეთ, რომ მთავრობა 2019 წლის 1 იანვრიდან 140,000-მდე 16 წლამდე ასაკის ბავშვ დახმარებას მართლაც ხუთჯერ გაუზრდის და რას ნიშნავს ეს? თუკი დღემდე ისინი 10 ლარს იღებდნენ იანვრიდან ხელზე, ნაღდი ფულის სახით აიღებენ 20 ლარს, ხოლო 30 ლარი ჩაირიცხება საკვების ვაუჩერზე. ყოველ შემთხვევაში ასეთია სოციალური მომსახურების სააგენტოს დირექტორის მოადგილის კომენტარი, რომელიც განმარტავს, რომ აღნიშნული გადაწყვეტილება UNICEF-ის რეკომენდაციებს უკავშირდება და მისი აღსრულების მიზანი ბავშვების უკიდურესი სიღარიბიდან ამოყვანა. რაც შეეხება დამატებით დეტალებს, პროგრამის აღსრულებასთან დაკავშირებით ცნობილი არ არის. სოციალური მომსახურების სააგენტოში აცხადებენ, რომ ამ ეტაპზე მიდის მუშაობა იმაზე, თუ რა მექანიზმით მოხდება ვაუჩერების გამოყენება. ფიქრობ, რომ თითეული მათგანი, თითეული სოციალურად დაუცველი ოჯახი უკვე უფრო წელში გამართული და უფრო კარგად შეხვდება თითეულ თვეს 2019 წლიდან. აქ 50 ლარი, 20 ლარიანი იქნება ფულადი დახმარება, 30 ლარიანი კიდე კვების ვაუჩერი. შეიძლება ითქვას, ეს იყოს UNICEF-ის ინიციატივა, UNICEF-მა მოიწონა ეს ინიციატივა და რა თქმა უნდა ჩვენი თავრობის ესე ვთქვათ გადაწყვეტილება და დახმარება. ხელისუფლების ინიციატივა გაზრდილ დახმარებებთან დაკავშირებით რა თქმა უნდა მოიწონა UNICEF-მაც, რომელიც დახმარების გაზრდაზე უკვე დიდი ხანია საუბრობს და სხვათაშორის ეს რეკომენდაციებიც არაერთხელ აქვს ხელისუფლებას მოსმენილი. გაეროს ბავშვთა ფონდში იმედოვნებენ, რომ აღნიშნული ღონისძიება ხელს შეუწყობს ბავშვთა სიღარიბის შემცირებას, ასევე იმედ გამოთქვამენ, რომ მთავრობა განახორციელებს დამატებით ღონისძიებებს იმ ღარიბი ბავშვების დასახმარებლად, რომლებსაც ვერ ფარავს მიზნობრივი დახმარების პროგრამა და ასევე მოახდენს კვების ვაუჩერების ეფექტიან ადმინისტრირებას, რათა სიკეთით ისარგებლონ სოციალურად დაუცველებმა, განსაკუთრებით კი სოფლად მცხოვრებმა ოჯახებმა. არჩევნების პირველი ტურის შემდეგ დახმარებების ხუთჯერ ზრდას დროში დამთხოვას უწოდებს ჯანდაცვის კომიტეტის ხელმძღვანელი კაკი ზოიძე. ზოიძე ირწმუნება, რომ ყოველი მე-14 ბავშვის მდგომარეობა, რომელიც ამ დროისთვის უკიდურეს სიღარიბეში ცხოვრობს, ერთ წლიან პერიოდში გაუმჯობესდება. არჩევნებია ყოველი ბიუჯეტის განხილვის წინ პრაქტიკულად რა. წელი არ გავარო, რაღაც არჩევნები არ იყოს. ამ შემთხვევაში კონკრეტულად საუბარია, რომ ამ კონკრეტულ პროგრამაზე მუშაობა, როგორც გაეროს ბავშვთა ფონდის კვლევის გამოყენებას მე მაშინვე დაიწყო. ჩვენ პირდაპირ მოდელირებით რაც ნახეთ ეკონომიკურად გვაჩვენებს, რომ ამან თუ რაიმე სხვა კატასტროფა ამ ქვეყანაში არ ხო დიდი მედიმა ხოლმე უკეთესობისკენ შეიძლება ქვეყანაში ვითარება, არ მოხდა ამ ფონზე უკიდურეს სიღარიბე ბავშვებში აღარ იქნება. ეს შეეხება პროგრამის ბიუჯეტს, როგორც უკვე აღინიშნა მთავრობა ამისთვის 70 მილიონ ლარს დახარჯავს. თემაზე საუბარს თათია, მადლობა დიდი. უკვე ეკონომისტებთან ერთად გავაგზავნებთ. თათიას აქვს, მე მგონი, უკვე ამ სკილების ნაკლებობა, ისევე როგორც BMW-ს Ted Woods, გიორგი პაპავას და მერაბ ჯანიაშვილს მივესალმები. მადლობა მათ, რომ დილას საქმიანად სტუდიაში იწყებენ, თორე საქმეს არც ერთი არ უჩივით. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან. მადლობთ, მოწესრიგეთ. არჩევნების წინ რაც მოასწარით მერაბ საუბარი, ეს შეიძლება ლარის ვოლატილობა გაგვიკვირდეს, მაგრამ აი სოციალური დახმარებების ამბავი ნამდვილად არ მიკვირს, მაგრამ ესე ღიად თან ხოვა თბილისის მერმა. ნუ დაუკავშირებთ თქვენ კაი ხალხო და ნუ დაუკავშირებთ. არ დაუკავშირებს აზა? აა თუ გთხოვე. თუ გთხოვე. აი მე რას ვხდები? ის პრობლემა არ არის, რომ დაუკავშირდეს არჩევნებს. თქვი. ანუ რა ის რა ქვია, ანუ სირცხვილია, რომ თავრობა ან რაღაცა პარტია მეკეთი დაპირება გასცეს, სად რაღაც ეგეთი გააკეთოს საარჩევნო. თვითონ რომ რაღაცა უხერხულებათ ამ ის თქვა საარჩევნო გავაკეთოთ. ანუ არჩევნები სწორედ მაგისთვის არის, რომ ალბათ არჩევნების დროს ახერხებს ხოლმე ესეთი ნაწილი განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, ყველაზე მოწყვეტილი და ყველაზე ღარიბი ჯგუფები, რომ ხელისუფლებას რაღაც დახმარებები გამოცანცლოს ხოლმე რა. ანუ ეს იყო ეს ერთი დახმარება და კიდე გუშინ წავკითხე, რომ ელექტროენერგიის სუბსიდირება მოხდება მრავალშვილიანი ოჯახებისთვისაც. ესეც ახლა დაემთხვა ალბათ ნოემბერში, მაგრამ
Хедуис проблема, сам таномим деволуба, сам колапеши, ану сасахат ма интересу, что титун гадац ватилеба сого рапасеп, маграм хомарарис эс колапеши ма интерес хедуис проблема, имитом ром, вин раз кутхосе шелеба цата юморис нацили, гос да хумробис чуэн шобис, маграм реалоба ва интересевс. Тех, моги сам мэ битвиролихши, ану первый нацил срошевэ хора, Мартла Сирцхулия, Роца, Пироэль Турис Шедегеби, Гана Пиробепс, Куэканаши, Баушепс, Рамден, Лар, Дахмарепас, Тесари Сирцхули, Эсунда Даукавширот, Та Аршеиц Леба, Пауш Сатлар, Сатлев Тормоз, Датлар, Сгадацхито, Эмис Михадвит, Рамден Процент Сайхепс, Ромели Кандидаты, Арченевши. Эс Салсахат Куэкни Сирцхулия, Даукавширдеба, Оредимас Ром, Арарсебопс, Рагац Хедуада, Гадац Хотилевеби, Дамоки Дебулия, Рагац Конкретно, канцпобебзе, да, асишен, да, кен, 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 Мамука Бахтадзе, такая сера, и Соджахеби, Ромлеб, Сицария, Социология, Худжер, Медахмаре, Басмигаб, Нехат. Социология, Дауцоли, Адамьяни, Амас Роусмест, Дарой, Убнеба, премьер-министр, Худжер, Медсмиг. Исхомарсла, Худжер, Медспикропс, Ромиг. Психология, Агальте, Дауи, Отарус. Айм, Тхоим, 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 Сулияни, Оджахияуи. Отхияни. Отхияни. Эс оджахи, тремде и ребда, тито уцеурзе, оздатидан самут сларам, да и мисли, хэд, тремде и кула конда, да, тква цашуалу руа виготарвиц, тква ормоциан, ормоздати лари, да, да, утвалду отхи каци, акидан и ребда ормоздати ларс, да, ати лари, ематебу, да, гамоздио, да, пиробита, да, орас ати лари, ехла гамоуа, орас ормоздати лари, орас ати ларс, да, орас ормоздати лар шорис, худжер мети хуарари, ану хуар шейлеба, Адамьяне бит, ромле бит, смартла, укидуре сигари бешиарианда, рагаце си цинизмина укидуре, цел шигай марте, рогор шейле бамадзе ткватро, цел шигай марте бианда, и сети канцхаде беби уакету, тхуану. Мартла, рагаце сети канцхо бит, моведиро, арминдо, да, се ткват, дадзе бамара. Мартла, рагаце титкос, даст циниян Адамьяне псту, рас акете бен, цота га угебаре имидро. Пакти урат, ткуил све убне бит, Да, амтуили, рогайгос. Мере у нас усмино за откат. Симишенде град, куна гада ахуйос, савара удо телевизор шире варкон деста вер гада ахуйос. Газер чина хаус рагат схуджермец. Да, социал да утсвало джакс. Ец кнеба рагат уил шиват схоре. Схоре алура десе гамот. Я хара чехва твитон слеба сандинет каргия. Намдулат каргия. Намдулат каргия ро. Раче либо мизнобри бы гавхал до чуен дахмаре бы видел, да сад конкретно вот паушу из натолши вар вак скопа на шамурчена есть сален карги. Мы уже инициатива его, мы гони ертиц или сканул баши ту сам сахури да есть пар, мы ушли то. Есть ро каргия да ертиц литки арада упромети сален диди хания ула пара копта. Сасацилуа ро ца ерти арчоне бицин. Акит рагат там цинават гула пара кебодрин ро. Латария ромо игос рогорану нам ухсна
თითქოს ლატარიას თამაშობენ სოციალურად დაუცველი ადამიანები და გადის ორი არჩევნები და მერე რო დაჭირდებათ, მერე თავად იგივე ინიციატივას ამბობენ და ეს არჩევნებს არ უკავშირდება. ვარცხები ამ საკითხზე კანონპროექტიც იყო შესული პარლამენტში, ანუ რო არ მოეხსნათ მუშაობის აწყების შემთხვევაში ოპოზიციამ შეიტანა აღარ მოხსნილო კანონპროექტის ან რეალურად დროს კარგავთ, ანუ ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს რომ მსგავსი მოდელები დავტესტოთ, რაღაც გრანტები ასე შემდეგ გამოვიყენოთ იმისთვის რომ ნახოთ რომელი მოდელი მუშაობს და სახელმწიფო პოლიტიკა არ იყოს დაფუძნებული ეს რაღაც არჩევნებზე და რაღაც კონკრეტულ განწყობებზე და იმაზე ვინ შიგნით რაღაც როგორ ცვლის და ვის მეტი წონა აქვს მართლ პარტიაში და ვის ნაკლები. ამიტომ მნიშვნელოვანია რაღაც ერთწლიანი და რაღაც ორდღიანი ხედვები კი არ არსებობდეს, ანუ არსებობდეს რაღაც განჭრეტა საით მივდივართ რეალურად, იმიტომ რომ ბევრი სხვადასხვა მოდელი არსებობს. ეს ამ ტიპის დახმარებები არის მიზნობრივი და კარგია, შეიძლება შიგნით დასახვეწი იყოს ის კრიტერიუმები, რითიც ეს ქულები ენიჭება და ასე შემდეგ. ეს ცალკე თემაა და ტექნიკური დეტალია, მაგრამ თვითონ ის პრინციპი, რომ იდენტიფიცირება გაუკეთოთ სოციალურ დაუცველ ოჯახებს და მათ შეძლების დაგვარად მაქსიმალურად დავეხმაროთ, ეს გაცილებით უფრო მიზანშეწონილი სოციალური დახმარება, ვიდრე ისეთი, რომელიც სოციალურ დაუცველ ოჯახებს კი არა, შეიძლება რაღაც შუაფენას და პირიქით დიდარ ადამიანებზე იყოს ორიენტირებული. ფაქტობრივად ყველა ის მიმართულება, რომელიც ამ ცვლილებებს უკავშირდებოდა ერთიანად მოაქცია და ამიტომ მერაც მინდა ვკითხო, ეს არისო მხოლოდ სოციალურ დაუცველი ბავშვებისათვის დანამატის გაკეთება? ჯამში ბიუჯეტში ჩვენ ახალი მიმართულებები დაგვემატა, რომელიც უკვე ახსენა გიორგიმ, ეს საერთო სურათში დაახლოებით რა მოცულობის ცვლილებას, ცვლილების პროგნოზირების შესაძლებლობას გაძლევს შენ? სიგარების შემცირების კუთხით. სიგარების შემცირებისთვის. Ну, რა ვიცი, გამჭირდება პროცენტებზე საუბარი. ერთწლიან ვადაში ალბათ მოდი. Ну, რაღაცა ცვლება უცნობად იქნება, ანუ შეიძლება 1 პუნქტით იყოს, მაგრამ 1 პუნქტი 1%-ით შემცირება სიგარების უკვე დიდი რაოდენობით ადამიანებზე ახდენს ზეგავლენას. აი მაგალითად რო ავიღოთ, თუ გახსოვთ სოფლის მეურნეობის დახმარების პროგრამა რო ქონდათ, ხო? დიდი რაოდენობით თანხები დავხარჯეთ სოფლის მეურნეობაში და სოფლის მეურნეობას მე სოფელი ვერ უშოლეთ, მაგრამ ანუ ამ დახმარების შედეგად, ანუ სოფლად მცხოვრები ადამიანებს როგორც წესი ღარიბები არიან და სიღარიბე ძალიან სადღაც 32-ზე იყო თუ 33-ზე და ჩამოვიდა 22-ზე, ხო? ანუ სოფლად იმდენად დიდი თანხები დავხარჯეთ, თუ ვარაუდობთ რომ ვერ ვუშოლეთ. რეალურად გამოვიდნენ რაღაცა დონის ადამიანები, რაღაცა ჯგუფი ადამიანებს რეალურად ამოვიდა სიღარიბი. ანუ სიღატაკის მაჩვენებლის განსაზღვრა იმდენად ის არის, რა ქვია, ანუ ცირე შემოსავლის ადამიანებზე არ შესაბამისად 50 ლარიანი დახმარებაც უკვე შეიძლება ის იყოს, რომ საერთოდ არ მოხდეს ან სიღარიბის ზღვარს ქვემოთ და მე რა პრინციპში გიორგიმ რაზეც ისაუბრა, შენ თუ ხედავ მაგ პრობლემას, რომ არ გოქ რაღაც გზელვადიანი გეგმა და ასევე აი ეს მოკლე პოლიტიკური მაშინ მეორე ხმარ ხო გარემოებები ახსნეს თორე ზეგავლენას, ხო? და რამდენად აი რა შეიძლება ამბობს ეს შველოს და რატო არის ზოგადად ესე, რომ სიხარმა ხან არის, ანუ საკითხები რაზეც შეიძლება მთელი წლების განმავლობაში ლაპარაკობდეს საზოგადოება, ხელისუფლება მას არ უსმენს და თუნდაც მის მიერ ხარდაჭერილ და არა საკუთარ კანდიდატზე თუ წააგებს მეორე ტურში, ანუ შეიძლება ხუთ წუთში ყველაფერი შეიცვალოს, ანუ რაღაც რასთან გვაქვს საქმე? ანუ რა არის ის ამაზე, ალბათ რა ვიცი, ყველა ეკონომისტი თუ საღად მოაზროვნე ადამიანი განიცდის, რომ ქვეყანას არ აქვს რაღაცა გზელვადიანი სტრატეგიული განვითარების გეგმა, ხო? არც ერთი მიმართულებით, რა ვიცი, მე ეკონომიკის მიმართულებით ვიცი, რომ არ არსებობს და ანუ არც ხედვა არ ვიცით ჩვენ, ხო? არც წინა ხელისუფლების დროს, არც იმის დროს, არც ახლა, ანუ რას ვიძახ, იცი, მიუხედავთ იმისა, რომ რაღაცა ახალი ქვეყანა ვართ დამოუკიდებლობის მოპოვების დღიდან დიდი ხანი არ გასულა, მაგრამ რაღაც სტრატეგია ჩემი აზრით უნდა გქონდეს, ხო? თუნდაც ის რომ რაღაცა 5 წელიწადში ან 10 წელიწადში სად ვიქნებით, თუნდაც სოციალური მიმართულების, თუ მთლიანად ეკონომიკაზე ვერ ხერხდება, თქვა მთლიანი სტრატეგიის შექმნა, შეიძლება რომ თქვა სოციალური მიმართულების, სოციალური პოლიტიკის კუთხით რაიმე სტრატეგია შეიქმნას, ხო? მერე იქ რაღაცა ბიზნესის განვითარების კუთხით ცალკე. მაგრამ სამწუხაროდ ესეთ დოკუმენტებზე მუშაობა არ მიდის, მე არ გამიგია სიმართლე. და რას ხედავ, შენი აზრით რატო არ ხდება მსგავსი? ეს ის რიგით ეკონომიკის სამინისტროს საქმე და სწორედ მაგან უნდა შექმნას ესე დოკუმენტები. იმით უარ ხდება, რომ რაღაცა იდეოლოგიის გარშემო გაერთიანებული ხალხი არ მოდიან ხოლმე ჩვენთან ხელისუფლებაში როგორც წესი. ანუ წინა მაგალითად 2012 წლის პარლამენტში ისეთი, ასე ვთქვათ, არეულობა იყო, მრავალფეროვნება იყო, შეხედულების ხრივ, რომ ანუ იმ პარლამენტში ერთი ხედვა როგორ უნდა წარმოედგინა ქვეყნის განვითარების არ ვიცი. ან აქაც ასე ვთქვათ
არაქთ ჩამოყალიბებული, თუნდაც თავრობის წევრებს რო ვთქვათ რახედვა აქვთ რა მიმართულებით უნდა წასულა და შესაბამისად ვეღარ ხედავდა ის შეგვიძლია თუ არა აი დაახლოებით გიორგი მე რა შენთანაც მაქვს ეს შეკითხვა დავხარ თქვენი აზრით აი დამატებით მეორე ტურის მიჯნაზე დაგესესხები სიტყვაზე და გამოძვალეს იქ 70 მილიონი. რამდენი თამოყრას შეძლებს თავრობა იმთან იმპირობებში გიორგი თუ გადახედე ახალ ბიუჯეტს თითქმის 13 მილიარდს უახლოვდება უკვე 2019 წლის ბიუჯეტი. ამ სოციალურ პროგრამებზე დახმარებებზე სიღარიბის და UNICEF-დან მეშინია უკვე UNICEF-ის თქვა ხო თარსია. მოვატია ჩემო მეგობრებო, ყველა მიხვდა კონტექსტს. რა თანხები შეიძლება გადადოს მთავრობამ საიმისოთ რომ აი ეს პაკეტი რაღაცა ისე შეკრას რომ ხუთჯერ გაიზრდება ამ დროს 40 ლარით იზრდება და წერტილი და 40 ლარით არა რეალურად გამოდის რომ 10 ლარით იზრდება და დანარჩენი 30 ლარი საკვები აა ეგ ხო ბოდიში ინქე შეგრია ბოდიში ხო კი ბატონო ეგეც სხვა შეიძლება საინტერესო თემა ანუ რამდენად სწორია საკვები პროდუქტების და არაფერდაპირ იმიტომ რომ შესაძ სოციალურად აუცილებელ ოჯახს ვაპარაკობთ ის სხვა სავარაუდო და ვერც ვერცხიდულობს იდეაში და კომუნალური და ამის ადმინისტრირება შეიძლება კიდე რაღაც დამატებით ხარჯებთან იყოს დაკავშირებული იმიტომ რომ იგივე თქვათ ის თქვათ უპასუხესადილოები რაც გვაქვს და კონკრეტულ ადამიანებს რაღაც საკვებს თავაზობთ რომ სახელმწიფო ისიც რამდენად ეფექტურად იხარჯება ის თანხები და რამდენად შეიძლება რომ იგივე თანხებით იმ ხალხმა რეალურად უფრო მეტი და უკეთეს ჭამოს ესეც ანალიზის და განხილვის თემა უნდა იყოს ჩემი აზრით ანუ თვითონ დახმარების ფორმაც ალბათ საინტერესო და დასაბუთება საჭიროებს რატო გადაწყდა რომ კონკრეტულად ბავშვზე იყოს ვაუჩერი და როგორ მოხდება ამის ადმინისტრება რა შეეხება რა დამატებით თანხების ნაკომულირება შეიძლება ამიმართულებით, მე მგონი ეს ლიმიტი ამ კონკრეტული ინიციატივით დიდწილად ამოწურეს, იმიტომ რომ ეს ბიუჯეტიც რაღაც ის სხვარი აქვს თან დეფიციტის გაზრდის შესაძლებლობაც არ აქვს საბედნიეროდ და სამი წუთი შეუძლიათ გადააცილონ სამი წელი შეუძლიათ რომ გადააცილონ კი გადასახადები რომ გაზარდონ ესე შეუძლიათ სამი წლით მაგრამ მაგასაც ჭირდება ალბათ ერთი ადგილი რომელიც როგორც ჩანს არა აქვს და ვერ ბედავენ და ამიტომ შემოაქვთ ისეთი ინიციატივები რომ განათლების რეფორმისთვის შემიძლია გადავაცილო ისე შეგიძლია რომ გადააცილო რაღაცა ჭირო იყო განათლების რეფორმის ეთყობა იქ რაღაცას ფიქრობდნენ და ეკონათ მე აღარ ეკონათ ხვალ შეიძლება ინფრასტრუქტურისთვის ეკონოთ ზეგ აღარ ეკონოთ ანუ ეს არის ხედვის არსებობაზე როცა საუბრობთ, როდესაც არიციან რამდენიმეთ ახარჯონ, არიციან რომ ვაი და დაგჭირდეს და ამიტომ კონსტიტუცია შეიძლება ცვლილება შეიტანონ, რომ მე შეიძლება ვეღარ შევიტანო და რომან გოცირიძე აუცილებს ინფორმაციას, მე რომელიც საინფორმაციო სააგენტოებზე განერწო ამ ბოლო კითხვის გარეშე ვერ გაგიშვებთ, რომ კლავ მთავრობას და ეროვნულ ბანკს ადანაშაულებს ლარის დღევანდელ სიტუაციის გამო, ოღონდ მოყავს კონკრეტული სტატისტიკა ბოლო იმდან გამომდინარე 150 მილიონი თავრობას კლავ გასესხებული აქვს კომერციულ ბანკებზე. მე ვიცი რომ სწრაფი გადაწყვეტა იმისა რა დღეს ლარის გარშემო ხდება არ არსებობს და ჩემ და სამწუხაროდ ამის სწრაფ რეცეპტს ვერც თქვენ და ვერც გიორგი პაპავა ვერ დამიტოვებთ აქ მაგრამ ამ განცხადების შეფასებაც მაინტერესებს ერთის მხრივ და მეორე ლარზე საუბრის გარეშე ვერ გაგიშვებთ რა ოპტიმიზმით ვართ ლართან დაკავშირებით კი ვართ ოპტიმიზმში. ან რა არის ცით თუ ყველაზე კომპეტენტურ ორგანოს ვენდობთ ვინც ამ საკითხში და ვისაც წესით დარიგით უფრო მეტ ინფორმაციას მიუწვდება ხელი ვიდრე ჩვენ ცენტრალურ ბანკს, ანუ მათი თქმით იმაზე მეტად არის ლარი გაუფასურებული ვიდრე თქვათ ამის ეკონომიკურ საფუძვლები არსებობსო და პირიქით გამყარებას უნდა ველოდოთო, მაგრამ ანუ მათი პოლიტიკა უბრალოდ არ მაძლევს ხოლმე იმის თქმის საშუალებას, რომ ანუ რაღაცას ხო უკვე ამ ხო ამ ტიპში რა ანუ ვერ მიქმნის ეს სტაბილურობის განცდას, იმიტომ რომ თუ არის მართლა და მოლოდინების გამო და რაღაც პანიკური მოთხოვნის გამოა გადახრილი და არის კურსი იმაზე მეტად გაუფასურებისკენ ვიდრე ეს არის, მაშინ სწორედაც რო რაღაცა მცირე ინტერვენციით შეეძლო ეს პანიკა დაეწყნარებინა ეროვნულ ბანკს, ხო წეს რაღაც 5 მილიონი რო გამოეტა ან გასაღებად ალბათ საკმარისი იქნებოდა და ანუ ერთის ხრივ ვიზახის რომ ანუ პანიკა და რაღაც არეულობა და ამის გამოაწეური კურსი და მეორეს ხრივ არ არეულო ამ მიმართულებით და თან მით უმეტეს ანუ
რაღაცა არასტორი მოლოდინებია შექმნილი საზოგადოებაშიც, რომ არის არჩევნებია და ამის გამო უნდა გაუფასურდეს ლარი. თუმცა ამაში შემოდგომა და ამის გამო უნდა გაუფასურდეს. ამაში თავად ჩინოვნიკები და თუნდაც ეროვნული ბანკიც იგივე მოსაზრებას უდესაც ანვითარებს, ხოდია საზოგადოების დინაწილიც ამას ეფუძნება, ხო იმიტომ რომ ხო. ანუ ეროვნული ბანკის მხრიდან კომუნიკაცია საზოგადოებასთან მიმართებაში არის ძალიან ცუდი ჩემი აზრით, ეს ერთი. და მეორე მხრივ, ანუ თავის განცხადებებს არ ამყარებს ხოლმე იმ ნაბიჯებით, რა ვთქვათ, რაც მე რეალურად ტაბლოებში აისახება. აი ამ ბოლო პერიოდის ლარის ღელვასთან დაკავშირებით, ჩვენ ეროვნული ბანკის რომელ მოქმედებებს გააკრიტიკებდი? აი რომელი არის ჩვენთვის ისეთი, რასაც ანუ შენ არ იზავდი იქ რო იყო მაგალითად? კი ბატონო, ანუ მე არ ვიზავდი. გარდა რეზერვებისაც უკვე ახსენე. ხო, ანუ რეზერვების ამოღება წეს, ანუ მიმდინარე წეს საერთოდ დოლარი არ ჩაუშვია ეროვნულ ბანკს, მარტო ამოიღო ხო რეზერვები და გასულ წელსაც ამოიღო. ერთი მხრივ ეს მისო რა თქვა, რეზერვები დაბალ დონეზეა და უნდა გაზარდოს, მაგრამ ანუ ისეთ პერიოდებში გაზარდა ეს რეზერვები, როდესაც ანუ ლარის კურსის გაუფასურება გამოიწვია ამან რეალურად რა. ეს ერთი და მეორე, ყველა ვიცით რომ მიმოქცევაში თუ ფულადი მასა არის გაზრდილი, რა თქმა უნდა ეს მე აწება ლარის კურსს. კომერციული ბანკების გავლით მოხდება თუ ისე? ხო, ეს მოხდება კომერციული ბანკების გავლით, ბიუჯეტიდან თუ ეროვნული ბანკის მხრიდან პირდაპირ კომერციულ ბანკების შემთხვევაში განსხვავება არ არის. მაგრამ ერთი მხრივ ახლა ეროვნულ ბანკს 7% აქვს მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი. ეს რო კიდე გაამკაცროს, სავარაუდოდ ეკონომიკურ ზდაზე მოახდენს ეს გავლენა. ეკონომიკური ზდა ისედაც 5%-ია დაგეგმილი და აი სადღაც მაგის ფარგლებში ვარ და ანუ ორცეც შუა რა ცენტრალური ბანკი ესე ვთქვა. აუცილებლად მინდა რა რაღაც თემა. ანუ ეროვნული ბანკი გამოდის და გვეუბნება უკვე არ ვიცი რამდენჯერაც იწყებს ლაპარაკს, იმით იწყებს საუბარს, რომ ინფლაციის გარდა დიდად არ მაინტერესებს არაფერი. კურსი არ მაინტერესებს მე, მაინტერესებს ინფლაცია. ინფლაცია არის 3%-ის ქვევით და შესაბამისად ეროვნული ბანკის კრიტიკა იმაზე, რომ რატო არასტაბილურებს კურს, როცა გვეუბნება, რომ კურსი ჩემი საქმე არ არის. ანუ დაუდგინა პარლამენტმა, რომ კურსი არ არის მაგის საქმე. ქვეყანამ გადაწყვიტა, რომ ლარის კურსის კონტროლი არ ევალება ეროვნულ ბანკს, თუ ეს არ ახდენს გავლენას ინფლაციას. ასე დათვლილი თუ ისე დათვლილი, ინფლაცია იყო 2.3%. იმის გამო, რომ საფრთხეები არსებობს ეროვნულმა ბანკმა, რაც წლის დასაწყისში ჰქონდა დაგეგმილი, რომ შედარებით შეარბილებდა მონეტარულ პოლიტიკას, არ შეარბილა და დატოვა 7%. ამ კონტექსში მისი კრიტიკა ჩემი აზრით არ არის სწორი და თქვენ ახსენეთ, რომ 5 მილიონი დოლარს შეიძლება და ეშველავ. 5 მილიონი დოლარი კი არა, ქვეყანაში რა ხდება ვერ გავიკეთ. ანუ ორი პოლიტიკური ძალა, რომელსაც 40-50%-იანი ხარდაჭერა მიიღო საპარლამენტო არჩევნებზე, ერთი მეორეზე სისულელე რაღაცებს გვეუბნება. ანუ წარმოიდგინეთ, ეხლა როდესაც ბიზნესი ფლობელი ხარ, ზეგ არ იცი რა მოხდება. როგორ შეიძლება ლარის კურსი ეროვნული ბანკის 5 მილიონიანმა ინტერვენციამ თქვა, რომ შეიძლება უშველოს? ქვეყანაში რა იქნება? ზეგ არ ვიცით, იმიტომ რომ ერთი გვეუბნება, რომ აი ეს ვამაყობ ტურისტები და ესენი არიანო ჯღანები. ყველაზე ჯღანებიო და გაწაღებული. მეორე სამოქალაქო ფონდი შეიძლება და რას ლაპარაკობს, ვინ ლაპარაკობს, რას გეუბნება, არ ვიცი. იმ ქვეყანაში, ასეთ ქვეყანაში პრეტენზია გვაქვს, რომ ლარის კურსი უნდა იყოს სტაბილური და ეროვნულ ბანკს შეუძლია რაღაცა ორლარიანი ინტერვენციით ამის დასტაბილურება. როგორ შეიძლება ამაზე მასპინძლად ვიშოვოთ? მოლოდინები, აი საერთოდ რო კითხოთ კერძო სექტორს, არ იცის რისი მოლოდინი უნდა ქონდეს. არათუ წლის ბოლოს საერთოდ რაღაც ეკონომიკური პოლიტიკა არ არსებობს ქვეყანაში, თქვით. არ ვიცით რა მიმართულებით მივდივართ, რა გვინდა რომ ვაკეთოთ და პრეტენზია გვაქვს რომ ლარი კონდეს სტაბილური. როგორ შეიძლება ამ ქვეყანაში ლარი იყოს სტაბილური? და რა შეეხება იმას, რატო შეიძინა ეროვნულმა ბანკმა? ნამდვილად მას აქვს კონკრეტული დადგენილი, მე რამდენადაც ვიცი, მიზანი სავალუტო ფონდისგან, რომლის ფარგლებშიც ის გაცხადებულად აღწევს ამის შეძენას და შესაბამისად აქაც ძალიან ძნელია. მეორე ნაწილია ის საბანკო რეგულაციები, რომელიც შემოვიღეთ და ეროვნულ ბანკზე როცა საუბრობთ, აუცილებლად მინდა შევეხო სახელმწიფოს და მისი მმართველების პირდაპირ ჩარევას ხშირად ეროვნული ბანკის საქმიანობაში და ღიად მითითებას იმაზე, თუ რა ღონისძიებები უნდა გაატაროს. ჩვენ ფინანსური სტაბილურობა არის ეროვნული ბანკის საქმე, მაგრამ ამაზე ინიციატივებით იწყებს ფინანსთა მინისტრი და მერე აგრძელებს როგორც პრემიერ-მინისტრი. გამოდის მმართველი პარტიის პირველი პირი და ის გველაპარაკება იმაზე, რა უნდა აკეთოს ეროვნულმა ბანკმა, ბანკი გვაქვს
ხარჯავს თუ ბანკი გვაშენებს და ესეთ გარემოში ცხოვრობ. ამ გარემოში იმის დაბრალება რამდენი ლარი დადო დეპოზიტზე ეროვნულმა ბანკმა კურსის გაუფასურებაზე არ არის სწორი. იმიტომ რომ ეროვნული ბანკი ამბობს რომ ჩემი ბერკეტი არ არის რამდენი ლარი ეკონომიკაში, ჩემი ბერკეტი არის 100% განაკვეთი. ამ 100% განაკვეთს მე არ ვარბილებ. ხო ხედავთ, გითხართ ადრე ვარბილებ, ეხა აღარ ვარბილებ, რატო? იმიტომ რომ მეშინია რომ ამ გაუფასურების ფონზე ეს ინფლაციაში არ გადაიზარდოს. და შესაბამისად, ანუ ის აკეთებს იმას, რასაც გვეუბნება. თუ არასწორი დავალება გვაქვს როგორც ქვეყანას მიცემული ეროვნული ბანკისთვის და ფიქსირებული რეჟიმი გვინდა, გაცვლითი კურსის ან სულ არ გვინდა ლარი ან ასე შემდეგ, ეს უკვე სხვა ამოცანა, მაგრამ კონკრეტული ამოცანის პირობებში ის ორგანიზაცია ამ ნაწილში ნამდვილად აკეთებს იმას, რასაც მანამდე გვეუბნება. მეორე ნაწილია რამდენად გააზრებულად და გათვლილად შემოვიღეთ იგივე ის რეგულაციები, რაც შემოვიღეთ და რამდენად ამაში ეროვნული ბანკი რომ იყო დამოუკიდებელი თუ არა, ეს ცალკე საკითხია, მაგრამ კონკრეტულად ლარის კურსთან მიმართებაში ჩემი აზრით გაცილებით უფრო დიდი პრობლემების გამოა ეს ლარის კურსის მიღება გამოწვეული, ვიდრე კონკრეტულად 1-2 ნაბიჯი ეროვნული ბანკის მხრიდან. მადლობა მეგობრებო. მე ესეთი განრისხებული გიორგი პაპავა არ მახსოვს. სამწაროთ ახლა ერთ წინადადებას ვიტყვი, რომ ანუ პოლიტიკოსების განცხადებები, რომლებიც ქვეყანაში არასტაბილურობას ქმნის და არასტაბილურ მოლოდინებს ქმნის, ერთმანეთს კი არაზიანებენ, არამედ ქვეყნის ეკონომიკას აზიანებენ რეალურად. და სამწუხაროდ მაგ რეალობაში ვართ, სამწუხაროდ მეც ქვეყანაში მაგ პათოს აქვს. გიორგი პაპავა, ილიას ბიზნესის სკოლის ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის უფროსი ეკონომისტი, მერაბ ჯანიაშვილი, ეკონომისტი ანალიტიკოსი, მადლობა მათ, რომ იყვნენ ჩვენთან ერთად. ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას რეკლამის შემდეგ. პაპუნა ტოლიაშვილი, სინერჯი კაპიტალის პარტნიორები, იქნება ჩვენი სტუმარი და სულ მალე დაგიბრუნდებით. სინერჯი ჯგუფმა გაზაფხულზე დაწყებული კერძო კაპიტალის ემისია დაასრულა. 6 თვის წინ კომპანიამ განაცხადა, რომ მიწარმეებს, საშუალო და მაღალშემოსავლიან ბიზნესებს, მენეჯერებსა და ანტერპრენერებს მომგებიან საინვესტიციო პორტფელს თავაზობდა. სინერჯი კაპიტალის პარტნიორების $1000 ნომინალური ღირებულების პრივილეგირებული აქციები კომპანიის მნიშვნელოვანი შეთავაზება იყო. მათ ვინც ეს აქცია შეიძინა, ყოველთვიურად დოლარში დაანგარიშებული წლიური 10%-ის გარანტირებული დივიდენდი დაერიცხება და კიდევ დამატებითი წლის ბოლოს. აქ განაცხადა ამ სტუდიაში და მოკლედ ვაგრძელებთ ჩვენ ამ თემას, საქმეენდილის მაყურებელი გაზაფხულზე გაეცნობა და არც მათ გაახლებას დაგვზარდება ჩვენი სტუმარი ყველა იმ აქტივობებისა, რაც სინერჯი კაპიტალის პარტნიორებს უკავშირდება. მე მიხარია, რომ 20-დან ბეკგრაუნდი, რაც კონსალტინგში პაპუნა ტოლიაშვილს აქვს, ტრანსფორმირებულია ეს ყველაფერი სრულად ახალ მიმართულებაში, რომელზეც პაპუნას ამ ეთერში აქვს ნასაუბრები. დიმშვიდობის. დიმშვიდობის. როგორი შესავალი და სანამ უსმენდით ნახეთ, ხო, ეკონომისტების ის იყო რა. დაახლოებით 9 წლის წინ ჩვენთან ყოფნისას გამოთქვი იმედი, რომ ემისიის 31 ოქტომბრამდე, თუ სწორად მახსოვს, ხო, გაწერილი ვადა უფრო მალე იქნებოდა ათვისებული და შესაბამისად ამას უფრო ადრე დაასრულებთ. ეს იმედები თუ გამართლა? ჩვენ 31 ოქტომბრის ღამე 12 საათამდე გავაყიდეთ ბოლოსი აქცია, ისე რომ ზუსტად გამოიყენეს ზუსტად ესე გამოთ. კი, კი, 100%. კატალოგი ვარიანტი იყო ბოლოს 5 აქციებში. 20 წუთი ადრე გაიყიდე ბოლოს 5 აქცია. ანუ ჯამში ყველაფერი როგორ მიდის პაპუნა? ხო, რო გადავიდეთ თვითონ რუტინაზე ცოტა. როგორც ყველაფერი ახალი, ყველაფერი ყველა პირველმა ნაბიჯმა რაღაც გარკვეული სირთულები გამოიწვია, რთულად წავიდა პირველი აქციის გაყიდვა, რთულად წავიდა პირველი კომპანიის გამოსყიდვა, რთულად დაიხურა პირველი ემისიაც, მაგრამ მაინც ვამაყობთ იმით, რომ ამ რეალობაში, როცა ზავსი არაფერი არ მოხდა რა ჯერჯერობით, ჩვენ 100% შევძელით ამ აქციების განთავსება, რაც იმის იმედს გვაძლევს, რომ მეორე და მესამე ემისიები გაცილებით უფრო წარმატებული იქნება, გაცილებით უფრო დიდი მოცულობითად განხორციელდება და გაცილებით მეტი ადამიანი შეძლებს, რომ ამ ყველაფერს ჩაერთოს. დაახლოებით 20 აქციონერი ყო ჩვენ საცალო ფიზიკური პირი, რომელთანი აქციები იყიდა, რაც საკმარისი რაოდენობა, კარგი რაოდენობა არის იმისთვის, რომ უფრო მასშტაბურად გაგრძელდეს ჩვენი კაპიტალის ფონდის განვითარება. ისე რომ რას მოისაკლისებ იმ გზაზე, რაც ეს ახალი ქვე მიმართულებას ვერ ვიტყვი. საერთოდ ახალი მიმართულება წამოიწყეს სინერჯიდან გამომდინარე. აი ამ პროცესში, გამოწვევებით სავსე პროცესში, ინფორმირებულობა, ცოდნა ჩვენი პოტენციური მომხმარებლების, რა კლია რომ ინტერესი თქვენს მიმართ იყოს გაზრდილი?
ერთის ხრივ მზაობა იმის რომ კერძო პირებმა მსგავსი პროდუქტები იყიდონ და პირდაპირ დაიწყონ შესვლა კერძო კომპანიების ისე ვთქვათ კაპიტალში, მზაობა ამისი არის, საჭიროებაც ამისი არის, თუმცა მაინც იმის გამო რომ პრაქტიკა არ არსებობს, ადამიანები უფრო მეტი სიფრთხილით უყურებენ ამ თემას და ცოტა უფრო მეტი ალბათ ცოდნა არის გასავრცელებელი, ცოტა უფრო მეტი პრაქტიკა ამოსაყოლი იმაზე, როგორ ხდება ეს სოფლის სხვა ქვეყნებში. კერძო კაპიტალის ფონდები ხო 40-წლიანი ინდუსტრიაა და ისეთი ტემპით ვითარდება ვითარდება, ის აუცილებლად უნდა შეხებოდა საქართველოსაც და აუცილებლად შეეხება საქართველოსაც მნიშვნელოვანი მასშტაბებით. ამიტომ მასშტაბებზე ყველაზე დიდი გავლენა საბუჯანში მაინც არის ცოდნის და ინფორმაციის გავრცელებას აქვს, რომელიც კერძო კაპიტალის ფონდებს ახლავს და ეხება, ესე ვთქვათ რა და. აკონ ამ განვითარებაში რამდენად გიწყობთ ან გიშლით ხელს არსებული საკანონმდებლო და ნორმატიული ბაზა? არის კი ისეთი, რომელიც როგორ თქვა, ანუ მე არ მიყვარს ხოლმე საუბარი, რომ მაინდამაინც განვითარებაზე ორიენტირებული არის საკმარისი საკანონმდებლო ბაზა, თუ ისურვებდით რეალურად მეტს, რომ საქართველოში არსებობდეს? თვითონ ახლა ფონდების საქმეებს დაკავშირებით კანონმდებლობა ეხა ამზადდება, მნიშვნელოვანი წინსვლა ან ნაბიჯები მიმართულებით და მიდის გარკვეული კანონპროექტების დამუშავება. დღეს არც ძალიან ხელისშემწყობი არაფერი არ არსებობს სამმართველოებით, თუმცა მე ვცხრი ხელისშემშლელიც ბევრი არაფერი არის. სამწუხაროდ ვიტყვი ჯერჯერობით, ანუ ჩვენ ესე ჩვენი საქმე რეგულირებადი არ არის, აქტიურად რეგულირებადი არ არის კაპიტალის ფონდების ესე ვთქვათ პირდაპირ, მაგრამ ჩვენ პრინციპში ველით იმას, რომ რეგულირება მოხდება და პირიქით კარგიც არის, იმიტომ ის ბევრად რო გააზრდის მასშტაბსაც და გააადვილებს კომუნიკაციას ესე ვთქვათ საზოგადოებასთან, მომხარებელთანაც. ამიტომ გონია რომ დღევანდელი კანონმდებლობა ხელს არ უშლის, მაგრამ არც ეხმარება და ხო, არც ეხმარება. ხო და ეს დახმარება ვერ მოასწრო თქვენმა ახალმა თანამშრომლებმა და თანადირექტორმა, რომელიც უკვე ორი თვეა რამდენადაც ჩვენ ვიცით თქვენთან ერთად არის. მე ხო იმას რომ ვინ გააჩერებდა ეხა სალომე მეცხვარიშვილმა სამი დღის წინ პაპონატოლიაშვილთან და სხვებთან კომუნიკაციისას ამცნო უკვე ჩვენს საქმიან მაყურებელს, რომ საქართველოს მთავრობის ყოფილი პირველი ვიცე-პრემიერი და ბოლოს ფინანსთა მინისტრი დიმიტრი ქუმციშვილი სინერგი კაპიტალი პარტნიორის თანა ბოლოს ისევ ეკონომიკის მინისტრი. ბოლოს ეკონომიკის მინისტრი, კარგი, მოპატიებს ძიმა ამბავს, სინერგი კაპიტალი პარტნიორების თანა დირექტორია გამხდარი. ცოტა მეც დიმიტრი ქუმციშვილის ფუნქციებთან დაკავშირებით რასაკეთებს კონკრეტულად თავად პაპონატოლიაშვილი გვეთქვის. კი, ჩვენ სრულუფლებიანი თანა დირექტორები ვართ ამ კომპანიის უკვე მეორე თვეა. ერთობლივად ვიღებთ გადაწყვეტილებებს და სრულად ვინაწილებთ ესე რომ ვთქვათ სამუშაოსაც და ამოცანებსაც. ჩვენ ფაქტიურად თანასწორები ვართ მართვის პროცესში მთლიანად და რა ვიცი, მოკლედ დიმიტრის შემოსვლა ჩვენ გუნდში არსებითად გააძლიერა ჩვენი კომპანიის პოტენციალიც. ჩვენ ახლა დიმასთან ბევრი გვაქვს ნამუშევარი ძალიან და ახლობით რა ვიცი 15-20-წლიანი თანამშრომლის ისტორია გვაქვს. ბანკიდან მოყოლებული კი ძალიან ბევრი გვაქვს ერთად ნამუშევარი კომაროვის სკოლის პრობლემებზეც და ამოცანებზეც, როცა ამიმართულებით თანამშრომლობთ ერთად და ძალიან ბევრი კო თავრობაში მოსვლის შემდეგაც თითქმის ყველა სტრუქტურაში ან დაახვდით სადაც მივიდა ან თვითონ მიგვიწვია, ისე რომ თვითონ ყველა რგოლში მოგვიწვია მასთან თანამშრომლობა. მისი სტილიც, მისი მუშაობის მიდგომაც ჩვენთვის ძალიან მისაღებია, ძალიან საინტერესო იყო ამ ჩვენი ამოცანი და გამომდინარე და მეორე სხვა ის ძალიან დიდი ინფორმაცია, რომელსაც ადამიანი ატარებს და ის ხედვები ასე რომელიც მას აქვს, ჩვენთვის იყო ასე ძალიან შეუფასებელი აქტივი, ესე რომ ვთქვა და ამიტომ ჩვენ არ დავაყოვნეთ, ესე ვთქვათ, გავაკეთებინა ამ შეთავაზება. რამდენიმე თვიანი ფიქრის შემდეგ საუბრამში დაინახა პერსპექტივა ჩვენი გუნდის, ესე ვთქვათ, პოტენციალი შეაფასა და მე როგორც ხვდები, ძირითადად ამ მოტივებიდან გამომდინარე მიიღო გადაწყვეტილება და სექტემბრის დასაწყისიდან შემოგვიერთდა, ესე ვთქვათ, ეს ჩვენ ყველა ძალიან ამაყობთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი გუნდის წევრი ყავს და ერთად ძალიან დიდი გეგმები გვაქვს. მე სინერგი კაპიტალის პარტნიორს ხოლმე ხო წარმატებებს გისურვებ. კი, მადლობა დიდი. და მოგვამარაგე თქვენი ინფორმაციები, ყოველთვის ზადავართ, რომ ვისაუბროთ სხვადასხვა თემაზე. მადლობა დიდი ბაბუნა. კავშირი შეიძლება იყოს არ ვიცი, მაგრამ ვიდრე რეკლამაზე გავალთ ჩვენს მაყურებელს ერთი სიახლე უნდა გავაცნო. ნებისმიერ ტიპის ძრავის შეკეთება, სავარი ნაწილები და ავტომობილის აღდგენა ქარხნული სტანდარტების სრული დაცვით. ეს არის მცირე ჩამონათვალი იმ სერვისების, რასაც კომპანია ოტომოტორსი სთავაზობს მოხმარებლებს. კომპანია ბაზარზე 2009 წლიდან არსებობს და სერვისის მიმართულებით მუშაობა უკვე 2015 წლიდან დაიწყეს. ჯამში რას სთავაზობენ მომხმარებლებს, დეტალები შეგვიძლია სიუჟეტში ვნახოთ. კომპანია ოტომოტორსი მომხმარებლებს ავტომობილებისთვის საჭირო ნებისმიერი ტიპის მომსახურებას სთავაზობს. კომპანიამ 2009 წელს საქმიანობა საქონლის იმპორტითა და რეალიზაციით დაიწყო. 2015 წლიდან კი მუშაობა სერვისის მიმართულებით გააგრძელა. ამ დროის განმავლობაში გაიხსნა მომსახურების სერვის ცენტრი, რომელიც მოიცავს როგორც სავალი ნაწილის, ასევე ნებისმიერი ტიპის ძრავის შეკეთებას. 2016 წლიდან კომპანიაში დაარსდა ულტრა თანამედროვე აპარატურით აღჭურვილი აღდგენის ცენტრი, რომელიც ავტომობილის აღდგენას ქარხნული სტანდარტებით
ნაკლებით უზრუნველყოფს, ხოლო მიმდინარე წლიდან ფუნქციონირებს დიზელის ცენტრი, სადაც უახლესი ტექნიკის საშუალებით შესაძლებელია როგორც მსუბუქი ავტომობილების, ასევე სატვირთო და სპეცტექნიკის დიზელის საწოვის სისტემების დიაგნოსტიკა და შეკეთება. ავტომოტორში მომხმარებელს თავაზობს მაღალ ხარისხს, დაბალ ფასებს, ვემსახურებით მომხმარებელს უახლესი გერმანიიდან და იტალიიდან ჩამოტანილი აპარატურით, ასევე კომპიუტერული დიაგნოსტიკა ხდება სადილერო კომპიუტერით, ასევე გვაქვს დიზელის სერვისი, რომელიც რამოდენიმეა საქართველოში, 2-3 და ახლობით და ერთ-ერთი ჩვენია. უახლესი ტექნოლოგიებით აღჭურვილი სერვის ცენტრი მაღალი ხარისხის მომსახურებასთან ერთად მომხმარებელს პროდუქციის მრავალფეროვან არჩევანსაც სთავაზობს. მათ შორის არის საუკეთესო ხარისხის გერმანული, იაპონური, უკრაინული და თურქული წარმოების საავტომობილო ზეთები, საპოხი მასალები, აკუმულატორები, ანტიფრიზები და აქსესუარები ნებისმიერი მარკის ავტომობილისთვის. ავტომოტორსმა დაიწყო ახალი მიმართულების განვითარება, რაც გულისხმობს ზარის ავტონაწილების იმპორტ რეალიზაციას საქართველოში. ჩვენ ჩვენს მომხმარებელს სთავაზობთ საავტომობილო მარკ ისა და მოდელების ყველაზე ფართო არჩევან საქართველოში, რაც გვაძლევს საშუალებას მომხმარებელს კომფორტი შეუქმნათ, შეიძინოს ნებისმიერი ავტომოდელის ნებისმიერი დეტალი ერთ სივრცეში. ხოლო მომხმარებლებთან კომუნიკაციაში გვეხმარება ჩვენ ვებგვერდი AutoParts.g, სადაც მომხმარებელს საშუალება ექნება ნახოს ჩვენთან არსებული ნაშთი თავისი ფასის მაჩვენებლით. კომპანიაში მუდმივად მიმდინარეობს სხვადასხვა ტიპის აქციები და შეთავაზებები როგორც კორპორატიული კლიენტებისთვის, ასევე ფიზიკური პირებისთვის. კომპანია AutoMotors-ი ასე მეტი ბრენდის ოფიციალური წარმომადგენელია საქართველოში. ამ დროისთვის დედაქალაქის მასშტაბით კომპანიის 5 ფილიალი არსებობს. დასაქმებულთა ჯამური რაოდენობა კი 120 ადამიანს აღწევს. სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია ტერასა ჯგუფი. ნიკა ქარდავას რუბრიკის დროა საქმიანდილაში და დღეს ტერასა ჯგუფის კიდევ ერთი პროექტი უნდა გავიცნოთ, რომელიც ორთაჭალაში შენდება. 31 სართულიანი კომპლექსი დიზაინით, სარეკრეაციო ზონით, ინფრასტრუქტურითა და უსაფრთხოების სტანდარტებით გამორჩეული იქნება. უფრო მეტს ნახავთ სიუჟეტში და შემდეგ უკვე ნიკა შემოგვიერთდება სტუმრებთან ერთად. კომპანია ტერასა ჯგუფი კიდევ ერთ ახალ პროექტს ორთაჭალაში, ლაისტის 4 ნომერში აშენებს. უკვე 4 თვეა ამ ტერიტორიაზე 31 სართულიანი საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობა მიმდინარეობს, სადაც 195 ბინა იქნება განთავსებული. საცხოვრებელი ბინები მეორე სართულიდან დაიწყება. პირველი სართული კომერციულ ფართებს, -1 კი საპარკინგო ზონას დაეთმობა. საპარკინგო ადგილები ასევე გამოყოფილი იქნება კომპლექსის მიმდებარე ტერიტორიაზეც. მოვაწყეთ საკმაოდ ძლიერი ფუნდამენტი, რომელიც არის 28 ხიმინზე აგებული, მოეწყო 28 ხიმინჯი, თითოს დიამეტრი 1.5 მ იყო. და ამ ლოკაციაზე, საკმაოდ კარგ ლოკაციაზე ჩვენ ვაშენებთ 200 ბინიან, თითქმის 200 ბინამდე არის საცხოვრებელ კომპლექსი. ალბათ განსხვავებელი და კარგი ისაა, რომ ყველა მხრიდან ყველა ბინას აქვს შესანიშნავი ხედები. ტერასა ორთაჭალა დახვეწილი ინფრასტრუქტურით, ოპტიმალურად დაგეგმარებული ბინებითა და საუკეთესო ხარისხის სამშენებლო მასალებით გამოირჩევა. კომპლექსის მშენებლობა ენერგოეფექტური იზობლოკით მიმდინარეობს. ასევე თბოიზოლაცია კეთდება სართულებსა და ბინებს შორის, რაც კომუნალურ ხარჯებს მნიშვნელოვნად შეამცირებს. მომავალ მობინადრეებს კომპანია სახლებს თეთრი კარკასის მდგომარეობით აბარებს. თეთრი კარკასი პლუს ასევე ძახით, ალბათ ეს უკვე ნაცნობია ყველასათვის, ეს იქნება რა თქმა უნდა გარემეტალო პლასმასის კარფანი, მოპირკეთებული ფასადები, შიგნით ტიხრები, ამოყვანილი, გალესილი და მოჭიმული იატაკის ქვეშ ჩვენ სრულად მოვაწესრიგებთ გაყვანილობას, ეს იქნება მილგაყვანილობა ცხელი ცივი წყლის და ასევე გათბობის მილები გაზის თავისთავად. ტერასა ორთაჭალაში კვადრატული ფასი $600 ეკვივალენტი ლარის ფარგლებში მერყეობს. მაქსიმალური ხელმისაწვდომობის მიზნით კომპანიამ უკვე დაიწყო ზრუნვა იმაზე, რომ მოახლოებული რეგულაციების ფონზე მომხმარებლებს შიდა გრძელვადიანი კრედიტით სარგებლობა შესთავაზონ.
რეგულაციების შემოდით, ისაც მოხმარებელს ალბათ გაუჭირდება, უფრო მეტად გაუჭირდება კრედიტთან წვდომა და ეს რეგულაციები თუ ამოქმედა და სავარაუდოდ რაღაცა ფორმით მაინც დღეს წესში დგას და ის ამოქმედება, ვფიქრობ, რომ გზელვადიანი განმარტება, რომ საჩვენ მოხმარებელს შეთავაზებს, გარკვეული ალტერნატივა იქნება მათთვის, რომ ბანკის სანაცვლოდ, ბანკის ესხის სანაცვლოდ მათ ექნება საშუალება, რომ გზელვადიანი განმარტებით ისარგებლოს ჩვენ კომპანიაში. Ну, ეს ამ ეტაპისთვის ვფიქრობ, სადაც 4 წლიან ვადას, თუმცა არ გამოურიცხავრო, შევხედავთ ბაზარზე განთავსებულ მოვლენებს და ეს ვადა შეიძლება გავზარდოთ მომავალში. ტერასა ორთაჭალა 2020 წლის ბოლოს დასრულდება. დილა მშვიდობისა, მივე სალმები მაყურებელს. ყოველთვის სასიამოვნოა საქმეიანი დილის დაწყება, ანა თქვენთან ერთად, ჩვენს საინტერესო სტუმრებთან და მაყურებელთან ერთად. ჩვენი რუბრიკა აგრძელებს უძრავი ქონების გზამკვლევის მისიის შესრულებას და დღეს წარმოგიდგენ ძალიან საინტერესო პროექტს, რომელსაც ანვითარებს ტერასა ჯგუფი. თათიამ საკმაოდ ამომწურავად გაგვაცნო ინფორმაცია მათი ესეთი აქტიური პროექტის შესახებ. უფრო დეტალურად ამ პროექტის და არამხოლოდ ამ პროექტის შესახებ გვესაუბრებია ტერასა ჯგუფის წარმომადგენლები, ირინა ძიძიკაშვილი, რომელიც გაყიდვების სამსახურის ხელმძღვანელია და ასევე დავით კანთელაძე. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად, საქმიან დილას იწყებ ჩვენთან ერთად. ვიდრე უშუალოდ ორთაჭალის პროექტზე ვისაუბრებთ, რომელიც გამორჩეულია თავისი ლოკაციით და კონცეფციით, ირინა, იქნებ გვიამბოთ იმ აქტიური პროექტების შესახებ, რომელიც ახლა გაქვთ pipeline-ში, სად რას ანვითარებთ და რა შეთავაზებები გაქვთ, ასე ვთქვათ, პოტენციური მყიდველების თვის და ჩვენი მოქალაქეებისთვის. მოგესალმებით, ლიკა, მიგესალმებით არა მაყურებელს. რა თქმა უნდა, რამოდენიმე სიტყვით მოგახსენებთ ჩვენი კომპანიის შესახებ, რომელიც არც თუ ისე დიდია. ტერასა ჯგუფი 2017 წელს დაარსდა და ამ ფაქტიურად 2 წლის მანძილზე შევძელით ის, რომ გვაქვს 2 დასრულებული და 6 მიმდინარე პროექტი, რომლებიც სხვადასხვა ლოკაციებზია გაშლილი. არც თუ ისე დიდი ხნის, მაგრამ უკვე ბოასტარით რეალურად 8 პროექტის განვითარება მასშტაბით. ჩვენი მიმდინარე პროექტებიდან 2 უკვე არის ისეთ კონდიციაში, დაახლოებით 1 თვის ვადაში უკვე ბინები გადაეცემათ მყიდველებს, ასე ვთქვათ, სრულად დასრულდება ეს 2 პროექტიც. დღესდღეობით ჩვენ შეგვიძლია უკვე დავიწყეთ, ასე ვთქვათ, ახალი პროექტის მშენებლობა ორთაჭალაში, რასაც გვინდა რომ დღეს გავამახვილოთ ყურადღება, ვისაუბროთ ამ პროექტის შესახებ. სანამ ორთაჭალას პროექტზე გადავიდოდეთ, ასე ვთქვათ, მინდა ხაზი გაუსვა იმასაც, რომ თბილისის მასშტაბებსაც გავცდით და სულ მალე მოგთავაზებთ ახალ პროექტს ბათუმში, რომელიც საკმაოდ საინტერესო იქნება და ძალიან კარგი მოუწოდებით ბათუმის პროექტსაც. ვიდრე ბათუმის პროექტზე, ასე ვთქვათ, პროექტზე ვისაუბრებთ და მაყურებელს მივაწვდით ინფორმაციას, ორთაჭალის პროექტზე დავით რომ მოგვაწოდოთ დეტალები. ანუ ეს არის საკმაოდ მაღალი კორპუსი, 31 სართულიანი საცხოვრებელი კომპლექსი, რომელიც ქალაქის ისტორიულ უბანში ვითარდება და საკმაოდ, როგორც სიუჟეტში ვნახეთ, საკმაოდ ესეთი საინტერესო კონცეფციით, მშენებლობის მაღალი ტექნოლოგიებით და სტანდარტებით ვითარდება. რატომ არის ეს საინტერესო და რამდენად არის მოთხოვნა ესეთ მაღალ სართულიან, ასე ვთქვათ, სამშენებლო საცხოვრებელ კომპლექსზე? კიდევ ერთხელ მე მინდა აღვნიშნო, სანამ დავიწყებ საუბარს ტერასა ორთაჭალაზე, აღვნიშნო, რომ ჩვენი ყველა პროექტი არის ენერგოეფექტური და ვიყენებთ ყველგან აბსოლუტურად უმაღლესი ხარისხის სამშენებლო მასალებს. აქედან გამომდინარე, გამონაკლისი არის ტერასა ორთაჭალა არის, რა თქმა უნდა, მოთხოვნა არსებობს მაღალ სართულიან ბინებზე. კონკრეტულად ტერასა ორთაჭალა მდებარეობს ლაისტის 4 ნომერში, 31 სართულიანია და განთავსებული 195 საცხოვრებელი ბინა. აღნიშნული პროექტის უპირატესობები არის აი სწორედ ის ადმდებარეობა, ასევე რეკრეაციული ზონა, მინუს პირველ სართულზე განთავსებული იქნება საპარკინგო ზონები, პირველ სართულზე იქნება კომერციული ფართები, ხოლო მეორე სართულიდან დაიწყება საცხოვრებელი ბინის მშენებლობა. ძალიან კარგი, დავით, ეს ყველაფერი ძალიან საინტერესოა. როგორც თქვენ ახსენეთ, ეს კომპლექსი ვითარდება რეკრეაციულ სივრცეში, ირგვლივ რა ხდება? ანუ დაახლოებით ამხელა გარე ტერიტორია, დაახლოებით გამწვანებული იქნება 800-დან 900 კვადრატულამდე
რაც ეზო აკრავს აღნიშნულ პროექტს. Და ამას თვითონ თქვენი კომპანია განახორციელებს ამ კონცეფციას. Да, конечно, компания. Зогда ჩვენი კონცეფციიდან გამომდინარე არის, სახელიც ამას უკავშირდება ტერასა ჯგუფი. ჩვენ გვაქვს დასრულებული პროექტები, სადაც გამწვანებული სახურავი გვაქვს. ეს არის კონკრეტულად ტერასა საბურთალო, სადაც ჩვენი გაყიდვების ოფისი და სათავო ოფისი მდებარეობს. მეცხრე სართულის ზემოთ სრულად არის გამწვანებული სახურავი სიუჟეტი თქვენ. კი ბატონო, თქვენი კომპანია აი ამ წვანე ტერასებით და გადახურვით არის საკმაოდ ცნობილი და საინტერესო. რა შეეხება უშუალოდ ბინების ფასებს, გადახდის სქემას, იმ რეგულაციების ფონზე, რაც ვთქვათ, რასაც საბანკო სექტორი ელოდება და კრედიტების კუთხით, აი ამაზეც როგორია თქვენი გათვლა, რამდენად გადააწყვეთ თქვენ თქვენი გაყიდვების სტრატეგია, ვთქვათ, აი ამ კუთხით, ამაზეც რო ვისაუბრეთ, უბრალოდ შესაძლებელია. ერთ დავამატებს სართულიანობასთან დაკავშირებით. ვითარება საკმაოდ შეცვლილია. თუ კი ადრე 2-3 წლის წინ უფრო დაბალ სართულებზე იყო მოთხოვნა, დღესდღეობით ასე ნამდვილად არ არის. ყველაზე მოთხოვნადი არის მაღალი სართულები. უკვე იქიდან გამომდინარე, რომ ნაკლებად დაბინძურებულია ჰაერი და გარდა ამისა, ტერასა ორთაჭალიდან უკვე აღნიშნეთ, რომ საკმაოდ ლამაზი ხედები იშლება მტკვარზე და ქალაქზე, ასე რომ მოთხოვნა მაღალ სართულებზე არის საკმაოდ დიდი. რა შეეხება გადახდის პირობებს, კომპანია სტარტში სთავაზობდა თავის მომხმარებელს ძირითადად საბანკო პროდუქტს. ტრანზაქციების ძალიან დიდი ოდენობა სწორედ საბანკო პროდუქტზე მოდიოდა. ჩვენ შემთხვევაში ეს იყო დაახლოებით 10% ტრანზაქციების მოდიოდა საბანკო. მეტი შემიძლია ვთქვა, ანუ 9%-ზე მეტი საბანკო პროდუქტზე მოდიოდა. რაც რა თქმა უნდა, ყიდველის დანახარჯებს 1-2 ზრდის. სწორედ ამიტომ კომპანია გადაწყვიტა, რომ ძირითადად უკვე შიდა განვადებებზე გადავიდეს და უფრო მოსახერხებელი პირობები შესთავაზოს თავის მომხმარებელს და მუდმივად გრძელვადიანი იქნება ეს განვადება ამ შემთხვევაში. მთავარი კითხვა არის, მუდმივად ვცდილობთ, რომ გავაუმჯობესოთ ვადის თვალსაზრისითაც, რაც შეიძლება, ანუ გრძელვადიანი გავხადოთ, რომ უფრო მეტი ადამიანისთვის იყოს ხელმისაწვდომი ჩვენ პროექტში ბინის შეძენა. გასაგებია, ორთაჭალის შემთხვევაში და მრავალდიან განვადებაში. ორთაჭალის შემთხვევაში ნოემბრის თვიდან უკვე გაზრდილვადას ვთავაზობთ მომხმარებელს. 4-წლიანი შიდა უპროცენტო განვადებით არის შესაძლებელი ბინის შეძენა. პირველადი შენატანის ოდენობა კი საკმაოდ მცირეა, 10%. ფიქრობ, რომ საკმაოდ ხელმისაწვდომი პირობაა ნამდვილად ყველა დაინტერესებული პირისთვის. და ანუ ამას იწყებთ ამ შეთავაზებას ნოემბრიდან. დაწყებული გვაქვს ფაქტურად ნოემბრის თვიდან. ჩვენ გვინდა და ყურადღება გაგვემახვილებინა უშუალოდ აქციაზე. ამ გაუმჯობესებულ პირობებთან ერთად წინა საახალწლოდ იგეგმება ასეთი სახის აქცია, ანუ პირველად თქვენ გადაცემაში ხდება ამისი ანონსირება, ასე ვთქვათ. დეკემბრისთვის განმავლობაში წინა საახალწლოდ ბინის შეძენის შემთხვევაში მომხმარებელს საშუალება ექნება გადახდა დაიწყოს 2 თვის შემდგომ. ფაქტიურად ჩვენ თავაზობთ 2 თვიან მოსაცდელ პერიოდს. საშეღავათო პერიოდს, დიახ. გასაგებია, ძალიან საინტერესო დაიგეგმა ეს, საინტერესო იქნება ალბათ მაყურებლისთვისაც. პირველ რიგში იმისთვის, რომ ჭირდება ადამიანს რაღაცა პერიოდი, თუნდაც იმ პირველადი შენატანის თანხის მობილიზებისთვის. და რაც ყველაზე მთავარია, წინა საახალწლოდ ყველა ადამიანს, ყველა ოჯახს აქვს საკმაოდ დიდი დანახარჯი. ყველას უნდა რაღაცა განსაკუთრებული საჩუქარი გაუკეთოს ხოლმე ახლობელ ადამიანს თუ ოჯახის წევრს. და შესაბამისად თქვენ თქვენი შეთავაზება მოარგეთ სწორედ აი ამ მოთხოვნაზე. რომ ძალიან საინტერესო შეთავაზებაა და მაყურებელს ეს ინფორმაცია დაეხმარება იმაში, რომ დაგეგმოს სწორად მისი ინვესტიცია თუ შენაძენი უძრავ ქონებაში და ახალ წელს შეხვდეს, ასე ვთქვათ, ახალ ბინაში. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ირინა დავით, წარმატებას გისურვებ თქვენს ორთაჭალის პროექტში, სხვა პროექტებშიც და იმედი მაქვს მუდმივად საქმის კურსში ჩაგვაყენებთ პროექტების განვითარებასთან დაკავშირებით. მაყურებელს კი ტრადიციულად გონივრულ შენაძენს და ინვესტიციას უსურვებ უძრავ ქონებაში. მადლობა ლიკას და მისტუმრებს საინტერესო ამბებით და რა თქმა უნდა სიახლეების გაზიარებისათვის, რომელიც ტერასა ჯგუფს უკავშირდება. დღეს ლიკა ქარდაო, პროფეტი ჯორჯიაჭის დამფუძნებელი და მართველი, ირინა ძიძიკაშვილს ტერასა ჯგუფის გაყიდვების სამსახურის უფროსს და დავით კანთელაძეს ტერასა ჯგუფის გაყიდვების მენეჯერს. მასპინძლობა დარწმუნებული ვარ, მათგან სიახლეები არც მომავალში მოგვეკლდება. ახლა კი ნილონგურაშვილი უნდა შემოგვიერთდეს და მასთან ერთად უნდა მიმოვიხილოთ რამდენიმე ამბავი. ნინი დილამშვიდობისა, ლუკა პეტრიაშვილთან ერთად ამერიკის შუალედური არჩევნების მიმდინარეობა და შედეგები გუშინ ცოტათი მაყურებელს გავაცანეთ და მოდი ახლა
ხალ კანდიდატებზე გამომახულოთ ყურადღება, ამაზე აქცენტიც ჰქონდა პირველადი შედეგების და ანუ გამოქვეყნებული მონაცემების თანახმად, როგორც ვიცი, კონგრესში 107 ქალია. კი, ანა, მართალი ხარ, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ მაყურებელს და ამბავი მარტო ამ რიცხვში არ არის, ეს ისტორიულად ქალთა ყველაზე მაღალი წარმომადგენლობა არის ამერიკის საკანონმდებლო ორგანოში. იქნება თუ არა ახალი რეკორდული მაჩვენებლები ამას ჩვენც და მათაც უკვე საბოლოო შედეგები გვიჩვენებს. გუშინ წინ ღამიდან მოყოლებული ამერიკულ პოლიტიკაში შეიძლება ითქვას, რომ ქალის სურნელი დატრიალდა 277 ქალი კანდიდატიდან, რომლებიც კონგრესისა და სენატის წევრობისთვის თუ გუბერნატორობისთვის იბრძოდნენ, ამ დროისთვის 31-მა მოიპოვა გამარჯვება. დღეს ერთგვარ ათეულს გაგაცნობთ იმ ქალბატონებს, რომლებმაც ისტორიული ცვლილება მოახდინეს. მათ შორის კი არიან პირველი მუსლიმი ქალი წარმომადგენლები კონგრესში, ილჰან ომარი და რაშიდა თლაიბი იქნებიან. ომარი დემოკრატების კანდიდატი იყო და ის წარმოშობით სომალიდან არის, რაშიდა თლაიბი კი მიჩიგანის მანდატისთვის იბრძოდა. ასევე გამარჯვებულთა სიაში არის დემოკრატი აიანა პრესლი, ის პირველი შავკანიანი ქალი იქნება, რომელიც კონგრესში მასაჩუსეტსის შტატს წარმოადგენს. მან პრაიმერებში დემოკრატი მოწინააღმდეგე 10-გზის კონგრესმენი მაიკლ კაპუანო დაამარცხა. შარის დევიცი კი პირველი ამერიკელი ინდიელი და პირველი ღია ლესბოსელი კონგრესვუმენი იქნება, ის კანზასის შტატს წარმოადგენს პოლიტიკაში. დემოკრატი ჯინა რაიმონდო კი, რომელიც როდ აილენდის ისტორიაში პირველი ქალი გუბერნატორი იყო, ის ახლა მეორე ვადითაც აირჩიეს. დონა შავალა წარდგენას არ აპირებ, იმიტომ რომ როგორც აღნიშნეთ, საკმაოდ ბევრნი არიან და მათ ფაქტობრივად რეკორდი მოხსნეს ამ იმართულებით და მე მგონი უკვე რაღაცა სხვა ინფორმაციებით შეგვიძლია რომ მაყურებელს გავაცნოთ. კი, ანა, გეთანხმები, დონა შავალამ დემოკრატებს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამარჯვებაც კი მოუტანა და წარმატებულ ქალებზე ჩვენ ბევრი შეგვიძლია რომ ვისაუბროთ და ამერიკას ვაცნობთ ჯერ კიდევ მაყურებლებს. ამ შემთხვევაში ლეგენდარული ჯეიმს ბრაუნის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ბილი სიმღერა მახსენდება, სადაც ის ამბობს, რომ ეს არის კაცების სამყარო, მაგრამ ეს არაფერი იქნებოდა ქალისან გოგოს გარეშე. Ну, როგორც ბუკა პეტრიაშვილი იწყოდა, ეს ფაიზაღი სიტყვები არის და ამ სიტყვებს არამარტო ამერიკელი, ან სხვა ეროვნების ქალები, ქართველებიც ამართლებენ და ბიზნეს ლიდერთა ფედერაციის წევრები ქალები მომავლისთვის გასულ დღეებში კომპანია დიოსტუმრობდნენ, სადაც კომპანიის ისტორიას და მათ ბიზნეს გაეცნენ და ისაუბრეს სიახლეების, ინოვაციების, ადგილობრივი წარმოების და ქალთა გაძლიერების მიმართულებითაც. უკვე დანარჩენს თუ რა ფორმით გვერდდებიან ეს ქალბატონები. ანა, მოდი შენ გააცენ ჩვენ მაყურებელს. აუცილებლად დღეს ისინი ქალების ნარატივის მორიგ გადაცემას წარუძღობენ. ძალიან საინტერესო ეთერია უდება ჩვენს მაყურებელს. მთავარი თემა კი ინვიტრო განაყოფიერებას ეძღვნება და დარწმუნებული ვარ, რომ ამ თემასთან დაკავშირებითაც ბევრი საინტერესო ინფორმაცია იქნება ამ გადაცემის მაყურებლისათვის გაზიარებული. მოკლედ, ასე ქალების ნარატივის ანონსი თვასრულებს საქმიანდილას, თუმცა იქამდე წინ დღესამები გელოდება პირველი საინფორმაციოს გუნდისგან და რა თქმა უნდა საქმის კურსს ეთერი ცოტა მოგვიანებით. მე ბედნიერ დღეს გისურვებ და ხვალ ამდე გემშვიდობებით.